მოგესალმებით, წარე პოდკასტი. დღეს 79-ე ეპიზოდს ვიწერთ და დღევანდელი პოდკასტის თემა, როგორც დავაანონსე, უკვე როგორც Facebook გვერდზე, ისე YouTube-ზე, არის ჯვაროსნული ლაშქრობების მიზეზები, თუ რატომ დაიწყო ჯვაროსნული ომი და რა мотиваცია ჰქონდათ ჯვაროსნებს ამ ომებში. Და ჩვენ დღევანდელი სტუმარი არის ბექა კვაჭაძე, ისტორიკოსი, რომელიც ძალიან ბევრ პოპულარულ ეპიზოდში ყავდა სტუმრად. მოგესალმები, ბექა. გამარჯობა, ნიკა. მივესალმები ჩვენს მსმენელსაც და მიხარია ძალიან წარე პოდკასტში კიდევ ერთხელ სტუმრობა. ისე რა არის, ხა, პირველად ვიფიქრე, ბევრისთვის შეიძლება, როცა ნახა ეს სათაური პოდკასტისა, გაიფიქრა კიდევაც, რომ ეს თემა, ხო, ვიცით პრინციპში, რატომ ხდებოდა ჯვაროსნული ლაშქრობები, რა მიზეზები ჰქონდა და შემდეგ და არის რაღაც სტანდარტული ვერსიები ამისა, რომელიც ასე თუ ისე დამკვიდრებულია სახელმძღვანელოებით, ფილმებით, წიგნებით, ისტორიული რომანებით, ისე არამხატრული ლიტერატურით, ყველაფერში, სადაც ჩანს, ხო, ზედათ, რაც ქართულ ენაზე ასე თუ ისე ხელმისაწვდომია და შეუძლია ქართულ კითხველს წაიკითხოს, მოусმინოს და ასე შემდეგ. პრინციპში არა მარტო ქართული პოპულარული უცხოური ისიც გამოცემებიც, მაგალითად რუსული, ინგლისური იქნება ეს თუ ამ შემდეგ, იქაც მეტნაკლებად კიდევ შეგვიძლია ვთქვათ იგივე. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს საკმაოდ სერიოზულ საკითხს წარმოადგენს და ესე მარტივი არ არის რეალურად და აი დღეს დღევანდელი პოდკასტით ნახავთ, რომ სერიოზული პოლემიკისაგანი იყო, ისტორიოგრაფიაში აზრთა სხვადასხვაობა იყო და დღემდე როგორ მოვიდა თანამედროვე ისტორიოგრაფიაში, როგორ არის დამკვიდრებული, ჩვენ ვეცდებით, რომ აი ის ამ ფორმით წარმოვაჩინოთ. თუ რატომ დაიწყო ჯვაროსნული ლაშქრობები და რა мотиваციები ჰქონდათ ჯვაროსნებს ჯვაროსნულ ომებში წასვლის დროს. პირველ რიგში ვიტყვი, რომ მოკლედ შევაჯამოთ, რომ ჯვაროსნული ლაშქრობები დაიწყო მე-11 საუკუნის მიწურულს და ძირითადი ოქროს საუკუნე იყო მე-12 საუკუნე ჯვაროსნული ომებისა. მთავრესი ლაშქრობა, რა თქმა უნდა, ჩვენ აქცენტი, რაზეც გვექნება ასევე დღეს, არის პირველი ჯვაროსნული ომი, იმიტომ რომ პირველმა ჯვაროსნულმა ომმა მიაღწია აბსოლუტურად დასახულ მიზნებს. ეს მიზნები, რა თქმა უნდა, იყო წმინდა მიწის გათავისუფლება, ასე ვთქვათ, და ქრისტიანების ხელში გადასვლა, განსაკუთრებით იერუსალიმისა, რომელიც იყო ქრისტიანთა მთავარი, არის ქრისტიანთა მთავარი წმინდა ქალაქი, ესე უფლის საფლავის დახსნა, ხო? შემდგომში გაჩნდა ჯვაროსნული სახელმწიფოები, სამთავროები, იერუსალიმის სამეფო, ანტიოქიის სამთავრო, ედესის საგრაფო, ტრიპოლი და ასე შემდეგ. მე დროთა განმავლობაში მათ დაიწყეს ურთიერთობა ადგილობრივ ისლამურ სამყაროსთან, გარკვეულწილად მათთან დიპლომატიური და პოლიტიკური კავშირებიც ჰქონდათ, მაგრამ ძირითადად მაინც მათ შორის იყო სამხედრო დაპირისპირება, რომელსაც ჰქონდა როგორც რელიგიური, ისე სხვა მოტივები. საბოლოო ჯამში კი ჯვაროსნული ლაშქრობები რამდენიმე საუკუნე გაგრძელდა და მთლიანობაში მარცხით დამთავრდა, თუ პოლიტიკური თვალსაზრისით შევხედავთ, იმიტომ რომ გაქრა, ხო, ეს ჯვაროსნული სახელმწიფოები ბოლო-ბოლო და ეს სივრცე მთლიანად დაიკავეს ისლამურმა სახელმწიფოებმა. ამას თავის მიზეზები აქვს, რომელზეც სხვა პოდკასტებშიც გაკვრით ვისაუბრია. მაგრამ პირველ რიგში რა აზრი არსებობს, როგორც დასავლურ ისტორიოგრაფიაში, თუ რუსულში თავისუფლად არსებობდა უბრალოდ, და ასევე ქართულ ისტორიოგრაფიაში როგორ იყო წარმოჩენილი ჯვაროსნული ლაშქრობები, თუ რა იყო მისი მიზეზი და რატომ წამოვიდნენ რეალურად ჯვაროსნები ამ ლაშქრობაში? კი ბატონო, ნიკა, თქვენ ახსენეთ და ნამდვილად ესეა, რომ ჯვაროსნული ომები, ზოგადად ეს ისტორიული მოვლენა და ეს კონკრეტული ისტორიული ეპოქა, ალბათ მსოფლიოს ისტორიის ყველაზე პოპულარული პერიოდი და მოვლენაა, იმიტომ რომ ძალიან პოპულარულია ის, როგორც სამეცნიერო ლიტერატურის თვალსაზრისით, ასევე ხატრულ ლიტერატურაში, ფილმებში, თუ სხვადასხვა ტიპის, მაგალითად იგივე ვიდეო თამაშებში, პოსტერებში და ასე შემდეგ. ჯვაროსნული ომების სხვათა შორის ერთ-ერთი სტატისტიკა მოხს ნახის დაახლოებით 3 წლის წინ, რომ ყოველწლიურად იყო დათვლილი, რომელი ისტორიული მოვლენის შესახებ იქნებოდა ყველაზე მეტი სამეცნიერო თუ სამეცნიერო პოპულარული ნაშრომი მსოფლიოს მასშტაბით, და პირველი ადგილი ეჭირა ჯვაროსნულ ომებს, მეორე ადგილი საფრანგეთის დიდ რევოლუციას. Ну, ჯვაროსნული ომები აქტუალობას არ კარგავს თანამედროვეობაში და მის მიმართ ინტერესი, როგორც პროფესიონალი ისტორიკოსების, ასევე საზოგადოების ფართო ფენების
იყო, არის და დარწმუნებული ვარ იქნება და იგივე ქართული რეალობა რო ავიღოთ, იგივე ჩვენი მსმენელების უმრავლესობას, ვისაც დაინტერესებს ეს სათაური და იგივე ჩართავ ჩვენს პოდკასტს, დარწმუნებული ვარ იქნება თავისი ჩამოყალიბებული აზრი და პასუხი იმ კითხვაზე, თუ რატომ დაიწყო ჯვაროსნული ომები, იმიტომ რომ თითქოს და ქართულ ისტორიოგრაფიაში ქართველმა ისტორიკოსებმა თუ მანამდე ზოგადად საბჭოთა ისტორიულმა ისტორიკოსთა სკოლამ ამ კითხვას ერთგვარად მოუძებნა პასუხი. მაგრამ და არის დიდი მაგრამ, რამდენად მისაღებია ეს პასუხი და რამდენად ამომწურავია ჩვენ ამ ყველაფერზე დღეს მოგვიწევს საუბარი და ზოგადად იმის შემდეგ რაც განვიხილავთ ქართულ ისტორიოგრაფიაში და შესაბამისად ქართული ისტორიოგრაფიის მიერ ქართულ საზოგადოებაში დამკვიდრებული აზრების მიმოხილვას, როდესაც მოვჩებით, მე შეგვიძლია უკვე თანამედროვე დასავლურ ისტორიოგრაფიაში არსებული ტენდენციები ჩამოვაყალიბოთ და იგივე ჩვენი დაკვირვებაც შევთავაზოთ მსმენელებს, იმიტომ რომ მე მგონი ბევრ ახალ რაღაცას ვიტყვით, ახალი კუთხით დაнахულს, გამომდინარე იქიდან რომ ეხლა მე და შენ პრეტენზია ვერ გვექნება რომ ჩვენ ამ კითხვას ამომწურავად გავცემთ პასუხს, მაგრამ შეგვიძლია მსმენელს უთხრათ ყოველ შემთხვევაში თანამედროვე ეპოქაში ისტორიკოსთა სკოლა, თანამედროვე მედიევისტური სკოლა რა პასუხს უძებნის ამ ძალიან ცელ და ძალიან გლობალურ კითხვას, თუ რატომ დაიწყო ჯვაროსნული ომები. Ну, რო გადავიდეთ განხილვაზე, ხა ალბათ მსმენელს ინტუიტურად უზნობ, რომ ჩვენი მსმენელის გონებაში ასოციაციები გაჩნდა სახელმძღვანელოებიდან წაკითხულის თუ ისტორიის მასწავლებლების ან ლექტორების მიერ ნათქვამი და აღწერილი ფაქტები ამოუტივტივდათ, როგორც იხსნებოდა და როგორც იგივე შეგვიძლიანი გამე და შენ ვთქვათ, რომ ჩვენ სკოლაში ესე გვასწავლდნენ, რატომ დაიწყო ჯვაროსნული ომები და დარწმუნებული ვარ, არც თუ ისე ორიგინალური მიზეზები მოყავდათ, რაც საბჭოთა ისტორიოგრაფიამ დაამკვიდრა. ჯვაროსნული ომები იმდენად გლობალური მოვლენა იყო, რომ აქ ძალიან დიდია მიკერძოების ხარისხი იმ თვალსაზრისით, რომ რომელი საზოგადოების რელიგიის თუ სოციალური წყლის წარმომადგენელი შეიძლება წერდეს ჯვაროსნების ისტორია. რა თქმა უნდა, მუსლიმის და ქრისტიანის დაწერილი და შეფასებული ეს მოვლენა ერთმანეთისგან განსხვავებული იქნება, მაგრამ განსხვავება არის საკუთრივ ქრისტიანებს შორის. აღმოსავლელი და დასავლელი ქრისტიანები უნებრივი ამ მოვლენას არაერთგვარ უნდათ აფასებენ და სხვადასხვა თვალსაზრისებს წამოწევენ წინა პლანს. რაც შეეხებოდა საბჭოთა ისტორიოგრაფიას, რომელიც მარქსიზმზე იდგა, საბჭოთა ისტორიოგრაფია აქტიურად ცდილობდა ჯვაროსნული ომების, როგორც ისტორიული მოვლენის მარგინალიზაციას და მისი მიზეზები ფაქტობრივად რო ვთქვათ, რაღაცა მატერიალისტურ საწყისზე დახვდა. ზოგადად მარქსიზმის ტენდენცია იყო, ნიკა დამეთანხმები, რომ ყველა ისტორიული მოვლენა უნდა ახსნილიყო პირველესად ეკონომიკური ფაქტორებით, იმიტომ რომ ეკონომიკა წარმოადგენდა ისტორიული გავლენის საწყის და სხვადასხვანაირი მისი ზედნაშენი იყო. მარქსისტებს ეს ჯეროდათ და შეა. ისე სხვადასხვაგვარად ვიტყვი, რომ ეს ერთი მხრივ, ეს მარქსიზმის შემოტანილი ეს დებულება მნიშვნელოვანი რამ არის ისტორიოგრაფიისთვის, იმიტომ რომ ამასაც სერიოზული ყურადღება რომ უნდა მიექცეს და გათვალისწინებული იყოს ეს ფაქტორი, აი ამ კუთხით კარგია ნამდვილად, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ არ უნდა დაიჭრდილოს მისგან შესაბამისად მეორე სხვა ფაქტორები და ეს ხდებოდა სამწუხაროდ, ხო, ძირითადად. ნიკა, აუცილებლად უნდა ვთქვათ, ეხა შეიძლება ჩვენ ისე დავიწყეთ, რომ დავიწყეთ საბჭოთა ისტორიოგრაფიის კრიტიკა და რაღაც ხელი გავიშვირეთ მარქსიზმისკენ, მაგრამ ვერც მე და ვერც შენ, რომელი ისტორიული სკოლის წარმომადგენლები თუ აპოლოგეტებიც არ უნდა ვიყოთ, მარქსიზმის ძალიან დიდ დამსახურებას და ზოგადად მარქსისტული ისტორიოგრაფიის ძალიან ბევრ პლუს ვერ ვუარყოფ. რა თქმა უნდა, აი მას ვამბობ, მატერიალიზმის, ეკონომიკური მატერიალიზმის წინ წამოწევა ისტორიულ პროცესში, ვერცერთი რომელი სკოლის წარმომადგენელი ისტორიკოსიც არ უნდა იყოს ეკონომიკური ფაქტორის გავლენას სოფლიოს ისტორიის განვითარების პროცესზე ვერავინ ვერ უარყოფს. ეხა ისე არ გამოჩნდეს, რომ თითქოს ყველა ისტორიკოსი ჩვენ, რომელიც მარქსისტი იყო ან მარქსისტულ სკოლას წარმოადგენდა თუ წარმოადგენს რაღაც დაბალი დონის ან რაღაც მარგინალიზებას ვახდენთ მათსაც ან დაბალი დონის ისტორიკოსებს თვლით, ესე არისო ძალიან ბევრი ძალიან პროგრესული იდეა დაამკვიდრეს მარქსისტმა ისტორიკოსებმა, მათ შორის ქართველებმაც, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ამ ერთი კონკრეტული მოვლენის ირგვლივ ვტრიალებ და უდაოდ ვიტყვით, რომ ჯვაროსნული ომების შეფასებისას
მარქსისტი ისტორიკოსები ნამდვილად ვერ ქმნიდნენ ამის, იმიტომ რომ ის საბჭოთა ისტორიოგრაფიის პრობლემა ის კი არის, თავარი პრობლემა მარქსიზმი ამ შემთხვევაში არისო. თავარი პრობლემა იყო ალბათ ის, რომ მარქსიზმი აქ მიღებული იყო როგორც ერთადერთი უნიკალური ჭეშმარიტება და არა როგორც მაგალითად ისტორიოგრაფიის ერთ-ერთი მიმართულება. აი ძალიან ხშირად მომყავს ესეთი მაგალითი, როდესაც სტუდენტებს ვისაუბრები, რომ აი საბჭოთა ისტორიოგრაფია რითი შეიძლება და განსხვავებული ყოფილიყო დემოკრატიული სამყაროში მოღვაწე ისტორიკოსებისგან და მომყავს ესეთი აი დევიდ ჰელეთ კარს აქვს თევზის მაგალითი და ესეთი кейსია, რომ აი როდესაც ადამიანი რამდენიმე ადამიანი მიდის ბაზარში და ყიდულობს ერთი და იგივე პროდუქტს, მაგალითად თევზს და ის არჩევანში თავისუფალია ერთი და იგივე პროდუქტისგან სხვადასხვანაირი კერძის მომზადება შეუძლიათ მას. ანუ შეიძლება პროდუქტი იყოს ერთი და იგივე სახეობის თევზი, მაგრამ ვიღაცამ ის შეწვას, ვიღაცამ ის მაგალითად მოხაშოს, ვიღაცამ მისგან სხვა კერძი გააკეთოს და ვიღაცამ მისგან კიდევ სხვა. და მარქსისტული ისტორიოგრაფიის შემთხვევაში როგორი მომენტია, რომ ისტორიკოსები, ანუ ადამიანები მიდიან ბაზარში, ყიდულობენ თევზს, მაგრამ ყველა მათგანმა იცის, რომ ერთი და იგივე კერძი უნდა მოამზადოს. შესაბამისად, ნახე, წყაროსთან მიდის დასავლელი ისტორიკოსი და ის იმ წყაროს იმ ინტერპრეტაციას გააკეთებს, რომელიც მას სწორად მიაჩნია და სურს, მაგრამ საბჭოთა რეალობაში შენ ინტერპრეტაციებში თავისუფალი არიყავი. შენ მიდიოდი წყაროსთან, მაგრამ ის წყაროსგან რა უნდა გამოგეყვანა, ეგ წინასწარ იცოდი, მაგას წინასწარ გეუბნებოდნენ და იდეოლოგია ამ თვალსაზრისით გზღუდავდა. ასე იყო იგივე ამ ჯვაროსნული ომების შეფასების ნაწილშიც. საბჭოთა ისტორიოგრაფიას ჰქონდა კონკრეტული მიზანი, ეს იყო, ნუ მათ ახასიათებდათ ანტიდასავლური განწყობები და შესაბამისად დასავლეთის ისტორიაში ყველა ის მოვლენა, რომელიც პირდაპირ თუ ირიბად დაკავშირებული იქნებოდა კათოლიკურ ეკლესიასთან და რომის პაპთან, ის უნდა წარმოჩენილიყო როგორც რაღაცა მარგინალური მოვლენა და რაღაცა მატერიალისტური იდეებით, ასე ვთქვათ, წარმართული პროცესი. პირდაპირ ვთქვათ, საბჭოთა ისტორიკოსები აქტიურად ახდენდნენ ჯვაროსნული ომების როგორც ისტორიულ პროცესის მარგინალიზებას და მისი დაყვანა ხდებოდა მხოლოდ მატერიალურ მოტივებზე. ნებისმიერი ქართველი იმ ეპოქაში მოღვაწე ისტორიკოსიც წარმოადგენდა ზუსტად ამ საბჭოთა ტენდენციის გაგრძელებას და ქართულ ისტორიოგრაფიაშიც რეალურად ეს საკითხი სწორედ ამ კუთხით გაიშალა და ამ კუთხით დამუშავდა. მოკლედ, ჩვენ შეგვიძლია ალბათ ყველაზე ხა, ყველა ისტორიკოს ჩვენ აქ ვერ ჩამოვთვლით, მაგრამ შეგვიძლია ყველაზე ესეთი ჩვენი მსმენელისთვის ცნობადი გვარები ვახსენოთ. მაგალითად, აი შოთა მესხია, ძალიან ცნობილი და სახელოვანი ისტორიკოსი, ავტორიტეტული ავტორი, ჯვაროსნული ომების ახსნის დროს, მაგრამ აქვე ერთი მომენტია, უნდა ვაღიაროთ, რომ საკუთრივ ქართველი ისტორიკოსები ჯვაროსნული ომებს და ჯვაროსნულ ეპოქას უფრო მეტად საქართველოსთან ურთიერთობის კონტექსტში სწავლობდნენ და განიხილავდნენ. ანუ საკუთრივ ობიექტურად ჯვაროსნული ომების ისტორიას, ან ჯვაროსნულ ეპოქას გლობალურად ქართველი ისტორიკოსები ნაკლებად ეხებოდნენ. ანუ უმეტესად ყურადღება სამახვილებდნენ აი საქართველოს ისტორიასთან კავშირში და იმ ეპოქის ქართულ სახელმწიფოსთან მათ კავშირებს სწავლობდნენ. მაგრამ აქ რო მათ კავშირებს სწავლობდნენ, ამ პროცესის ახსნასაც ცდილობდნენ და აი მაგალითად შოთა მესხია ჯვაროსნების მთავარ მოტივაციად ახსენებს, რომ მათი მთავრესი მიზანი იყო, რაც შეიძლება მეტი ტერიტორია, რაც შეიძლება მეტი ტერიტორიები დაეპყროთ, ეს სურდათო ჯვაროსნებსო და ჯვაროსნების უმთავრესი მიზანი გახლდათო აღმოსავლელი ხალხების, როგორც მუსლიმების, ასევე აღმოსავლელი ქრისტიანების დამონება. ეს მიაჩნდა მაგალითად ჩოთა მესხია ჯვაროსნული ომების მთავარ იმპულსად. Ну, მეორე ასევე ცნობილი ისტორიკოსი შოთა ბადრიძე მაგალითად ჯვაროსნულ ომებს ათავსებდა ერთ ძალიან საინტერესო პრეამბულაში, რომ აი ჯვაროსნული ომების მთავარი მიზანი იყო კათოლიკური ეკლესიის სურვილი ბიზანტიის იმპერია დაექვემდებარებინა და ბიზანტიის, ანუ აღმოსავლეთ ქრისტიანული სივრცე კათოლიკური ეკლესიის გავლენის ქვეშ მოექცია. Ну, რეალურად ყველა მათგანი ჯვაროსნების უმთავრეს მოტივაციად პირად სარგებელს, პირადი სარგებლისადმი ანუ პირადი სარგებლის მიღების სადმი გადადგმული ნაბიჯი ესახებოდათ, რომ ეს იყო ჯვაროსნების მთავარი მოტივატორი და მატერიალური საწესი არის მთავარი ფაქტორი, რაზეც ყველა მათგანი
აკეთებს აქცენტს. Ну, იგივე შეგვიძლია ვთქვათ, ну, ვინც დაიწყო ზოგადად ჯვარ ერთ-ერთი პიონერი, ვინც იყო ჯვაროსნული ომების ქართულ ენაზე შესწავლა ზურაბავალიშვილი გახდათ, ну, ის ნაკლებად თავსდება ახლა საბჭოთა ისტორიოგრაფიაში, საზოგადოებრივ მოღვაწე იყო, მაგრამ ტენდენციები ავალიშვილის ნაწერებში დაახლოებით იგივეა, შემდეგ უკვე როინ მეტრეველის ნაშრომებში თუ სხვაგან, უფრო მეტად ხედავთ რა კონიუნქტურას ამ პროცესის შეფასებისა, რომ ეს არის მიწაზე და ნადავზე დახარბებული რაინდების თუ რაღაც სხვა რაინდების თუ ფეოდალების რაღაც დიდი ჯგუფი, რომელიც თითქოს და რელიგიური მოტივით მიდის აღმოსავლეთისკენ და მათი მიზანია აღმოსავლელი ხალხების დამონება, ძარცვა, გლეჯა აღმოსავლური მიწების და აქ რელიგიური მოტივი უკანა პლანზეა გადაწეული და წინა პლანზე წამოწეულია ეკონომიკური მოტივი. Ну, ეს არის ეხა რაც ახსენდება ყველა, ალბათ ყველა ну, ამ საკითხში ნაკლებად თუ მეტნაკლებად ჩახედულ ჩვენს მსმენელს გაახსენდა იმიტომ რომ ეს ზუსტად აი ჩვენს მიერ ჩამოთვლილი ისტორიკოსების ნაშრომები ქმნის წარმოდგენას ჩვენს საზოგადოებაში ამ კონკრეტული ისტორიული მოვლენის შესახებ. მაგრამ ეხა ჩვენ რა შეგვიძლია ვთქვათ? ნიკა, პირველ რიგში ჩვენ ვერაფერს ვერ გამოურიცხავთ, მაგრამ შეგვიძლია შევედაოთ ჩვენს უფროს კოლეგებს და ეხა ჩვენ მასვენელ არ წარმოიდინოს ისე თითქოს ეხა აქ ყვაჭაძე და ხოფერია უფრო მაღალ ისტორიულ მასალებს წუდებიან, ვიდრე მაგალითად მესხია ბადრიძე თუ სხვა ჩვენს მიერ და ჩამოთვლილი ისტორიკოსები, ან ისინი ცდებოდნენ და ჩვენ ვართ მართლები, ჩვენ მათ მიერ დასახელებულ მიზეზებს საერთოდ ხას ვერ გადაუსვამთ, მაგრამ შეგვიძლია მათ შევედაოთ და ეს ჩვენი უფლებაც არის, ჩვენი ფუნქციაც არის და ნუ ჩვენ გამომდინარე იქიდან რომ 2000-იანი წლების და ორი ანუ 21 საუკუნეში ვარ და მეტი შესაძლებლობა გვაქვს უფრო მეტ ლიტერატურას გავეცნოთ, შეგვიძლია ცოტა უფრო მეტის უფლება მივცეთ ჩვენ თავს, ვიდრე მაგალითად 70-იან თუ 60-იან თუ კიდევ უფრო ადრინდელ ეპოქაში ისტორიკოსები აძლევდნენ, იმიტომ რომ მაშინ გაცილებით ნაკლები ხელმისაწვდომობა იყო ლიტერატურაზე, იმიტომ რომ დღეს ინტერნეტის ეპოქაა და ელექტრონული ბაზების ეპოქა. მოკლედ, ნიკა, რა შეგვიძლია ვთქვათ მატერიალისტური ფაქტორის განულება და ვთქვათ, რომ აი არც ერთ ჯვაროსნას არანაირი მატერიალური გამორჩენის სურვილი არ ჰქონდა და ამიტომ არ მიდიოდა ჯვაროსნულ ომებში, შეიძლება კი არა და რაღა შეიძლება ეს არ იქნება სწორი ამის გამორიცხვა, მაგრამ მე მაგალითად თავს უფლებას მიცემ და ვიტყვი, რომ როდესაც აი ამ მოვლენას ასე აფასებდნენ ჩვენ უფროს კოლეგები და ქართველი ისტორიკოსები, საბჭოთა სკოლის წარმომადგენლები თუ ნუ მათი მემკვიდრეები, თანამედროვე ჩვენ კოლეგები ამ საკითხის შეფასებაში ცდებიან რა თვალსაზრისით, რომ მატერიალისტური ნაწილი ჯვაროსნული ომების წარმოებისა და მათ მიერ დასახელებული არგუმენტები რეალობას ნაკლებად შეესაბამება და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იყო ამ საკითხის უფრო სხვა თვალსაზრისით შეფასება, იმიტომ რომ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი მიზეზები და ფაქტორებია ჯვაროსნული ომების დაწყებისას, ვიდრე ამას მაგალითად საბჭოთა სკოლის წარმომადგენელი ქართველი ისტორიკოსები გამოყოფდნენ. და შესაბამისად ის წარმოდგენას, რომელიც ქართულ საზოგადოების ფართოფენებს აქვს ამ მოვლენის შესახებ, რეალობასთან არც თუ ისე ახლოს დგას. რა ვიცი, რას დაამატებდი, ნიკა, სანამ უშუალოდ ჩვენ გადავიდოდეთ რამდენიმე მიზეზის განხილვაზე, უბრალოდ ამ მიზეზების განხილვას რო დავიწყებ, წინასწარ მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა, რომ ამ შემთხვევაში ეს მიზეზები არ უნდა განიხილოს ცალ-ცალკე. ეს არის ყველა მიზეზი, რასაც ახლა ჩვენ ჩამოვთვლით და ყველა ფაქტორი წარმოადგენს ერთგვარად ფაზლის ცალკეულ ნაწილებს, რომელიც ცალ-ცალკე არაფერს არ წარმოადგენს, მხოლოდ შეერთების შედეგად ქმნის ერთიან სურათს. იმ დონის ისტორიულ მოვლენას და პროცესს, როგორი ჯვაროსნული ომები იყო, არაზოს არ განაპირობებს ერთი ან ორი მიზეზი და ფაქტორი. აუცილებლად ამხელა მნიშვნელობის მქონე ისტორიულ მოვლენას ძალიან ბევრი გლობალური კომპლექსური მიზეზების ერთიანობა და ფაქტორების თანხვედრა განაპირობებს. შესაბამისად, აპრიორშივე არასწორია ამხელა მოვლენის რაღაცა ერთი კონკრეტული მიზეზით შეფასება და ამ ერთი კონკრეტული მიზეზის
მთლიანად განზოგადება ამ ხელა ისტორიულ ხა მე რას ვიტყოდი ისე ახლა დავამატებდი საერთოდ მე მგონია რომ ჩვენს ისტორიოგრაფიაში დამკვიდრებული ეს აზრი აი თუ დააკვირდი შენს ყველა სადაც ყველგან სადაც ჯვაროსნულ ლაშქრობებზე ლაპარაკი მაქსიმუმ შემოიფარგლება ხოლმე ერთი ორი აბზაცით ეს საკითხი აი მიზეზებზე როცა საუბარი ხო ძალიან ზოგადია ხო ამ შემთხვევაში და არასდროს არ ჩადის სიღრმეში ორი გამისგან არის ჩემზე გამპირობებული ეს ერთი არის ის რომ უბრალოდ საქართველოსთვის საქართველოს ისტორიკოსებისთვის ამ ეს მოვლენა ჯერ კიდევ არ იყო ისეთი საინტერესო ამ კუთხით საკვლევად რომ ჩასულიყვნენ სიღრმეებში და რადგან ძირითადად სწორება ყოველთვის იყო ხოლმე მაინც რეგიონული ისტორიაზე და საქართველოს ისტორიაზე ჯვაროსნულ ლაშქრობებს თუ რა მიზეზები ჰქონდა და რაღაც ამ სიღრმეში ძალიან იშვიათად რომ რომელიმე მედიევისტი ქართველი ჩასულა თავის დროზე ანუ ძირითადად აქცენტი ხო მაინც უფრო ზოგადად განზოგადებული თემა იყო უბრალოდ ჯვაროსნები აი ესე და ეს მიზეზები იყო თავიდან დაწერდნენ საიდანაც ხა იქ თავიეთი კოლეგიის სხვარიყო ეს ამ შემთხვევაში შედეგი ეს იყო უბრალოდ არსებული ტენდენციის გამოყენება რომელიც იყო საბჭოთა ისტორიოგრაფიაში და არა მარტო სხვადასხვა დასავლურ ისტორიოგრაფიაში ადრეულში ყოველ შემთხვევაში გარკვეულწილად მსგავსი რაღაცა ეხა იქაც იყო ხო მარქსისტული პროცესი საუკუნის დასაწყისში საკმაოდ აქტიურად ანუ დასავლურ ისტორიოგრაფიაში ბევრი ისტორიკოსი წერდა მსგავს ხო ამიტომ შესაბამისად არ არის ეს გასაკვირი მაგრამ საქმე რაშია როდესაც უკვე ამ საკითხის სიღრმეში შედიხარ, როცა გინდა უკვე რომ ახალ სახელმძღვანელოებში, ახალ თაობებში ასე თუ ისე შეიტანო ეს თემა, აი აქ უკვე საჭიროებს ჩემი აზრით განახლებას ყოველთვის ინფორმაცია, რომელიც უნდა მიიღო თანამედროვე სამეცნიერო ლიტერატურით. რაზეც მაინც და მაინც ჯერ ისეთ საბჭოთა პერიოდში ლიტერატურაზე ყველაფერზე თავისუფალი წვდომა, ნუ თავისთავად რთული იყო, ხო? და დღეს ასე თუ ისე შესაძლებელია ეს ყველაფერი, ძალიან ხელმისაწვდომია ელექტრონული თვალწინითიც ფორმითაც და ისეც ნაბეჭდი ფორმითაც უამრავი ციგნი ჯვაროსნულ ომებზე ყოველ წელს გამოდის ახალი და ახალი ნაშრომები ხო როგორც არის ფრანკოპანის ძალიან საინტერესო ნაშრომი სხვადასხვა ომების ბოლო პერიოდში ძალიან პოპულარული გახდა რაილის მიტის და ასე შემდეგ ხო უამრავი ტომებია გამოცემული ჯვაროსნებზე ტომეულებად არის ბოლო დაბეჭდილი წყაროები ხო საერთოდ შესანიშნავი აშგეიც და რამდენიმე გამოცემულობა მთელი ის აქვს მაგრამ აი საჭიროება რა არის ეს ყველაფერი ქართულ ისტორიოგრაფიაში ნენელა ინტეგრირდეს ისე რომ მეცნიერები რომლებიც ამ პერიოდს იკვლევენ ჯვაროსნულ ლაშქრობებს და შემდეგ უნდა წერონ ამის შესახებ რომ შემდეგ ნენელა შეცვალოს ის ტენდენცია რომელიც დამკვიდრებული არის საბჭოთა დროიდან და დღემდე გრძელდება ჩვენ იმაში ისტორიოგრაფიაში ხო და ვფიქრობ რომ ესაც პოპულარულია ნიკა ესაც პოპულარულია ცოტ მაგიტომ რომ ჩემი აზრით ნაკლებად ეცნობიან ქართველი ქართული ისტორიოგრაფიაში უცხოურ ისტორიოგრაფიაში არსებულ ტენდენციებს და თუ რა იწერება იქ ახალი ამა თუ იმ საკითხზე ანუ მეტის საკითხო ასაჭირო მეტის თარგმნა ასაჭირო ასევე ჩემი აზრით იმიტომ რომ ჯვაროსნულ ომებზე რო გინდოდეს ქართულ ენაზე წიგნის ნახვა არ არსებობს ფაქტობრივად ხო რა უნდა წაიკითხო ქართულ ენაზე ჯვაროსნულ ლაშქრობებს ერთი წიგნის ავტორები უნდა წაიკითხო რომელზეც მე ვსაუბრობდი და იქაც აი როგორც ვახსენეთ ნიკა რომ კონკრეტული რაღაცა თავისი კვლევის ობიექტი ჰქონდა და ჯვაროსნებზეც წერდნენ. ანუ იქ ეხა მოსთხოვე იმას მოსავლეს ან ხო რომ წაიკითხე ახლა იმისი რაილის მიტის ჯვაროსნული ომები ხო თავისთავად თავიდან ყოველთვის არის საჭირო შესაბამისი ლიტერატურა არსებობდეს ადგილობრივ ენაზე სულ მცირე ეს ბევრი თვალსაჩინო არის მნიშვნელოვანი ერთი ის რომ ინფორმაციის შემომტანია და მაინც ახლა სად მშობლიურ ენაზე რო კითხულობ და სად მე უკვე ენავი მდონეზე რო იცი რომ იყებ უცხო ენაზე კითხვას ხო მეორე არის ის რომ ენას ამდიდრებს უბრალოდ ძალიან როცა ითარგმნება ლიტერატურა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია ენის განვითარებისთვისაც და რა თქმა უნდა ისტორიოგრაფიასაც ხელს უწყობს ხოლმე სად ყოველთვის ხოვერ მონახავ უცხო ენაზე გამოცემულ ლიტერატურას და მას რომელიც ისე თავისუფლად დამკვიდრდება თავდაპირველად ხა ნუ ენობრივი პრობლემების გარდა ისედაც კომფორტია რა ბოლო-ბოლო სულ მცირე ხო ეხლა მაგალითად თავის დროზე რო ქართულ ენაზე გამოიცა წყაროების კრებულები რომელშიც არის საქართველოს ისტორიასთან ისტორიის მნიშვნელოვანი წყაროები ხო ან თუნდაც გეორგიკები და ასე შემდეგ ამა ძალიან დიდი როლი შეასრულა ასე თუ ისე ისტორიის კვლევაში საქართველოსში და შესაბამისად ასეთი ლიტერატურაც საჭიროა რომ სულ მცირე რაღაცა საბაზისოები მაინც არსებობდეს მე ჩემეზეთ მაგალითად თავის დროზე უნდა თარგმნილიყო თუნდაც ტრანსიმენის ნაშრომები უნდა თარგმნილიყო შეიძლება ფლორისაც და შეიძლება სხვა ფრანგი ავტორებისაც ან მაგალითად ანალების სკოლის წარმომადგენელი ფრანგი ავტორების ნაშრომები ამ თვალსაზრისით რომ ისტორიის
ფოტოგრაფია გაეხალისებინა, რაღაცა სიახლე შემოიტანა ამ კუთხით, რაღაცას რომ ნახავ, რომ როგორ შეიძლება იკულიო ეს საკითხი, მე შეიძლება შენ გაცილებით უფრო უკეთესად და აწყო რაღაც სიახლე შეიტანო შენ საკუთარ ისტორიოგრაფიაში. და აი ეს არ ხდებოდა და თითქოს რაღაცნაირად ცოტა არ იყოს და ერთ სიბტყეზე მიმდინარეობდა მთელი მეოცე საუკუნის მანძილზე ისტორიოგრაფიის განვითარება და შესაბამისად აგან 21 საუკუნის გაგზელდა და თან ახლა ეს თაობა რომელიც სწავლობს წინათაობისგან თავისთავად მაინც იმაზე იმის გავლენის ქვეშ არის და ამიტომ უნდა ეცადოს ამ შემთხვევაში უკვე რომ გამოვიდეს აქედან და რაღაცას ახალ იმაზე გადავიდეს იმიტომ რომ თავის დროზე ის ისტორიკოსებიც რომელსაც ის ეყდნობა მანამდე არსებულ ტალღის შემდეგ განვითარდნენ და ასე რომ ესეც არის განვითარებადი პროცესი როგორც სხვა მეცნიერებები ისტორიას ვითარდება ჩვეულებრივად ასე რომ უნდა აუწყო ფეხი იმას და ანუ ის კი არ უნდა თქვა რომ აი ის ცუდი იყო ადრე რო იყო არა უბრალოდ შენ შესაძლებლობა გაქვს ისიც წაიკითხო და იმას დააშენო უკვე ზემოდან რაღაც ახალი რაც მოგცემს საშუალებას რომ ისტორიის ახალ საფეხურზე გადახვიდე ახალი კვლევის ახალი ინტერპრეტაციის ახალი წყაროები შემოიტანო და ასე შემდეგ რატომაც არა ხო აი ეს ამაში ცუდი კი არა პირიქით ეს არის ისტორიის არსი ძირითადად ამ როგორც მეცნიერების ამ კუთხით. გეთანხმები ნიკა, ვიზიარებ მთლიანად თქვენს ნუ პათოსს და ნუ თავარი რა არის, ეხლა მაინც უნდა ვახსენოთ აუცილებლად, რომ მე მაგალითად პირველი ვინც გამახსენდა, ანუ ახლებური ტიპის ინტერპრეტაცია ამ პროცესებს ვინც გაუკეთა, ჩვენი უფროსი კოლეგა მამუკა წურწუმია, რომლის ნაშრომიც ამ თვალსაზრისით წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ძალიან. ნუ კიდევ ხო დავასახელოთ ეს ნაშრომიც, ეს არის ომის იდეოლოგია. ომის იდეოლოგია აღმოსავლეთსა და ახლო აღმოსავლეთში ქრისტიანული საღვთომი და ისლამური ჯიჰადი, ასე ქვია. ომის იდეოლოგია საქართველოსა და ახლო აღმოსავლეთში ქრისტიანული საღვთომი და ისლამური ჯიჰადი. ეს წიგნი გამოიცა 2019 წელს თბილისში, არის რუსთაველის ფონდის დაფინანსებით გამოცემული. თქვენ ამ წიგნს სავარაუდოდ ნაბეჭდი ფორმით ვერიშოვით, იმიტომ რომ რუსთაველის ფონდის გამოცემული წიგნები არ იყიდება საერთოდ. ნახავთ ბიბლიოთეკაში ან ელექტრონულ ვერსიას, რომელიც ხელმისაწვდომია ინტერნეტში, ასე რომ შეიძლება თავისუფლად გამოიყენოთ ეს ვერსია თუ მოძებნით. აინტერესების შემთხვევაში ხელმისაწვდომია და ძალიან ბევრის მომცემია ამ თვალსაზრისით ისტორიით დაინტერესებული პირებისთვის. ნუ მამუკა წურწუმიამ პირველმა ერთ-ერთმა პირველმა უდაოდ ძალიან კარგად ზომიერების ფარგლებში გააკრიტიკა ის ტენდენცია, რაც ზოგადად ქართულ ისტორიოგრაფიაში არსებობდა ამ საკითხის განხილვისას და ნუ თავისი მიმართულებაც იგივე თანამედროვე ევროპულ თუ დასავლურ ისტორიოგრაფიაში არსებული ტენდენციების ერთგვარად ქართული საზოგადოებისთვის გაცნობა და მასზე რაღაც ქართული კონტექსტის დაშენება სცადა და ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგა ამ თვალსაზრისით. ზოგადად რო გავაგრძელოთ, მოდი ესე დავალაგოთ ნიკა, რომ ეხა ჩვენ ვისაუბროთ ჯვაროსნული ომების მიზეზებზე, რამდენიმე მიზეზი ჩამოთვალოთ და ჩამოვაყალიბოთ და შემდეგ ვთქვათ, აი მაგალითად რო ვამბობთ, რომ რაღაცაში ცდებოდა ქართული ისტორიოგრაფია და ჩვენ მსმენელს ქართულმა მაშინდელმა ქართულმა ისტორიოგრაფიამ არასწორი წარმოდგენები შეუქმნა, რატომ იყო ეს არასწორი, იმიტომ რომ ხარ თულია ენდოგუს სიტყვაზე კვაჭაძეს და ხოფერიას და არენდო მაგალითად მესხიას, ბატრიძეს და მეტრეველს, იმიტომ რომ იმათი გვარები გაცლებით ბევრს ეუბნება ჩვენ სმენელს, ვიდრე ჩვენი გვარები ამ შემთხვევაში. და ზუსტად ეს მომენტია, რომ ჩვენ ნუ ვიტყვით იმასაც, რატომ არის მათ მიერ მოხმობილი არგუმენტები და ზოგადად აი საბჭოთა ისტორიოგრაფიაში არსებული არგუმენტები ჯვაროსნული ომების რაღაცა მარგინალიზების თვალსაზრისით ისტორიულ რეალობას ცოტა არ იყოს აცდენი. ზოგადად ნიკა, მოდი დავიწყოთ ახლა უშუალოდ მიზეზების განხილვა და ეს მიზეზები მე მაგალითად პირადად რამდენიმე ნაწილად მაქვს დაჯგუფებული და თითოეული მათგანი მინდა რომ ცალ-ცალკე გავიაროთ და თან განვიხილოთ და ამ მნიშვნელოვანი იქნება თქვენს თუ დამეხმარებით ამ განხილვის პროცესში. პირველი და უმთავრესი ოღონდ ეს ჩემი დამოკიდებულებით არის ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი და მე შეიძლება ვიღაცა სხვა აზრი ქონდეს და ნუ ზუსტად ეს არის ჩვენი მეცნიერების ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღირსება, რომ აქ ინტერპრეტაციებში ჩვენ თავისუფალი ვართ, თუ კი ჭეშმარიტ ისტორიულ რეალობის აღდგენა არის ჩვენი მიზეზი, ჭეშმარიტ ისტორიულ რეალობის პირველ მიზეზად და უმთავრეს მიზეზად ზოგადად ჯვაროსნული ომების დაწყების მე დავასათავრებდი ამ მიზეს ესე, რომ ეს იყო ქრისტიანული ისტორიული მეხსიერება. ნუ რას გულისხმობ ახლა ამ სათაურის ქვეშ? თანამედროვე სამყაროში ნებისმიერ ჩვენგანს გვაქვს აღქმა რა სივრცე არის ჩვენი და რა სივრცე არის სხვის.
რასიურცე ეკუთვნის მაგალითად ჩვენს რელიგიურ რასიურცე წარმოადგენს ჩვენს რელიგიურ კუთვნილებას ან ეთნიკურ კუთვნილებას და რა არის უკვე ტერა ინკოგნიტა, უცხო მიწა ან უცნობი მიწა. სხვათა შორის მე-11 საუკუნის ქრისტიანის და 21 საუკუნის ქრისტიანის თვალთაღედვით ეს ორი აბსოლუტურად განსხვავებული რეალობაა. რეალურად ნიკა მოდი ახლა ჩვენ უნდა გავხსენოთ და ჩვენს მსმენელებსაც გავახსენოთ, რა სივრცეში დაიბადა რელიგია ქრისტიანობა, რომელიც უკვე შუა საუკუნეებშიც და თანამედროვე ეპოქაშიც დასავლური სამყაროს ერთ-ერთი ალბათ მთავარი ბერკეტია, რომელიც დასავლურ სამყაროში შუა საუკუნეებში მთლიანად და თანამედროვეობაშიც დიდწილად განაპირობებს როგორც მენტალობას, მსოფლმხედველობას, დასავლურ სამყაროში არსებული საზოგადოებების, ასევე ცხოვრების წესს და ასე შემდეგ. ხო, სამყაროს აღქმაც აი ამ პრიზმიდან ხდება. ქრისტიანობა დაიბადა რომის იმპერიის აღმოსავლეთ პროვინცია იუდეაში. ხო, დაიბადა იქ და განვითარდა და გავრცელდა იქედან რომის იმპერიაში. როგორი გეოგრაფიული არეალი იყო რომაული სივრცე, ესეც უნდა განვიხილოთ. ეს იყო მედიტერანული სივრცე, ანუ ერთიანი რომაული ლათინური სივრცე, რომელზეც რომის იმპერიის პოლიტიკური გავლენა, ლათინური ენის გავლენა და რომაული სამართლის გავლენა იყო გავრცელებული. ანუ ნახეთ, ანტიკურ სამყაროში მოღვაწე რომაელის და უკვე შუა საუკუნეებში მოღვაწე ქრისტიანის, რომელიც რომაული სამყაროს ერთგვარ გაგრძელებას წარმოადგენდა, მის გონებაში ჩვენი მიწა, ტერა ნოსტრა და ზოგადად ჩვენი კულტურული სივრცე იმეორებს რომის იმპერიის პოლიტიკურ საზღვარს. ეს არის ხმელთაშუა ზღვის პირეთის, ანუ ხმელთაშუა ზღვის ირგვლივ არსებული მიწები. რეალურად ის სივრცე, რომელიც თანამედროვე ადამიანისთვის მაგალითად სხვა რელიგიის და კულტურის სივრცე დაგიქმება, მაგალითად ეგვიპტე, ჩრდილოეთ აფრიკა, სირია, პალესტინა ან ცირი აზია თანამედროვე გადასახედიდან, მე-11 საუკუნის ადამიანისთვის ის მის მიწა დაგიქმებოდა, რომელიც დროებით იყო დაკარგული. რეალურად ის სივრცე, ერთიანი ქრისტიანული სივრცე, რომელიც რომის იმპერიის დაშლის შემდეგ წარმოიქმნა რეალურად და მთელი შუა საუკუნეების განმავლობაში ქრისტიანთა აზროვნებაში საკუთარ მიწად, საკუთარ სივრცედ, რომაულ სივრცედ აღიქმებოდა, იყო ხმელთაშუა ზღვის ირგვლივ არსებული მიწები. ის მოიცავდა სირია პალესტინასაც, ის მოიცავდა ეგვიპტესაც და ჩრდილოეთ აფრიკის სანაპირო ზოლსაც. ანუ ნახეთ როგორი მომენტია. თანამედროვე ადამიანისთვის მაგალითად ჯვაროსნის ან მე-11 საუკუნის ქრისტიანის პრეტენზია წმინდა მიწაზე და ეგვიპტეზე შეიძლება აღქმული იყოს როგორც მისი სურვილი სხვისი ტერიტორიის, სხვა კულტურის ქონე, საზოგადოების, კუთვნილების მიტაცების სადმი. ეს შეიძლება თანამედროვე ადამიანმა წარმოიდგინოს როგორც ევროპელების კოლონიზაცია და დაპყრობა აღმოსავლეთით, როგორც ამას მაგალითად საბჭოთა ისტორიოგრაფია და ქართველი ისტორიკოსები გვთავაზობენ, რომ ეს იყო ჯვაროსნების მიერ დაწყებული დაპყრობითი ომი. მაგრამ აქ უნდა ჩავიდეთ ჩვენ იმ საუკუნეში და იმ ეპოქის ადამიანის თვალით შევხედოთ ამას. რეალურად ქრისტიანულ სამყაროს ჰქონდა ხუთი ცენტრი. ეს ხუთი ცენტრი ჩვენ მოსვენებ ალბათ იცის, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ჩამოთვალოთ: რომი, კონსტანტინოპოლი, ანტიოქია, იერუსალიმი და ალექსანდრია. სიტუაცია, ანუ ქრისტიანული სამყარო, ქრისტიანული მიწები, რომის იმპერიის გავლენის ქვეშ მყოფ მიწებზე ვრცელდება, მაგრამ მას შემდეგ რაც ისლამი ჩნდება და მე-7 საუკუნის შუა ხანებიდან მოყოლებული არაბთა დაპყრობების შედეგად ეს ერთიანი ქრისტიანული სივრცე დაირღვა და ახალმა რელიგიამ და ახალმა კულტურამ, ახალმა ცივილიზაციამ რეალურად მიიტაცა თითქმის ნახევარი ამ ოდესღაც რომაული სამყაროსი. ანუ იმ ტერიტორიის, რომელიც ქრისტიანებისთვის, შუა საუკუნეების ქრისტიანებისთვის არის ჩვენი მიწა, ჩვენი სივრცე, რომელიც სხვა ცივილიზაციამ უდაბნოდან მოსულმა ელემენტმა ჩვენ წაგვართვა. შესაბამისად, შუა საუკუნეების ქრისტიანებისთვის ეს ტერიტორიები და არა მარტო შუა საუკუნეების, უკვე შუა საუკუნეების მიწურულშიც კი მე-15 საუკუნეში ჰუმანისტები წერენ ამაზე, რომ ის მიწები, რომელიც ოდესღაც რომაული სივრცის ნაწილს წარმოადგენდა, ეს ჩვენი ქრისტიანების ტერიტორიაა, ჩვენი სივრცეა და შესაბამისად ის დროებით არის დაკარგული. შესაბამისად, დაპყრობის, ანუ დაპყრობითი ომების კლასიფიკაცია, აი ჯვაროსნების
წმინდა მიწაზე ლაშქრობას, ან ეგვიპტეში ლაშქრობას რომ მივანიჭოთ, ეს იმ გადასახედიდან სრულიად არასწორი გამოვა. იმიტომ რომ როგორც მაგალითად ეხა ჩვენ ქართველებს გვაქვს ისტორიული ცნობიერება რაღაც ისეთ სივრცეზე, რომელზეც დღეს არ გვაქვს კონტროლი და მიგვაჩნია რომ ეს დროებით დაკარგულია, მაგრამ ჩვენ ის აუცილებლად უნდა დავიბრუნოთ. მე-11 საუკუნის თუ მე-10 საუკუნის თუ მე-12 საუკუნის, მე-15 საუკუნის ევროპელი ქრისტიანისთვისაც კი წმინდა მიწა ესეთ სივრცედ, ესეთ მიწა დაგიქმებოდა. და სხვათა შორის, ნუ წყაროებიდანაც მაინც რო დავადასტუროთ, იგივე აი მე შემიძლია გითხრათ მე-15 საუკუნის ძალიან ცნობილი ჰუმანისტი ჟან ჟერმენის ჩანაწერი, სადაც ის გახდა ბურგუნდიელი სასულიერო პირი. ის ამბობს, რომ ის ტერიტორიები, სადაც დაიბადა, ქადაგებდა და ბოლოს აღესრულა იესო ქრისტე, ქრისტიანული სამყაროს გულში იყო და ის ქრისტიანთა უდაო მემკვიდრეობას წარმოადგენს, რომელიც დროებით დაკარგულია. ასევე ცოტა უფრო ადრინდელი 1200 წლით დათარიღებული მარტინ პეირისიელის ქრონიკა, რომელიც თვითონ ჯვაროსანი იყო, თავის მოტივაციას ესე ხსნის: მე ხელში ვიღებ მახვილს მხოლოდ ერთი იდეითა და სურვილით, აღვადგინო ჩვენი მხსნელის იესო ქრისტეს მემკვიდრეობა იქ, საიდანაც ის გააძევეს ურწმუნოებს. შესაბამისად, წმინდა მიწა მე-11 საუკუნეში, როდესაც ჯვაროსნული ომების აქტიური ფაზა იწყება და იწყება პირველი ჯვაროსნული ლაშქრობა, ნებისმიერი ევროპელი სასულიერო პირისთვის თუ არისტოკრატიის წარმომადგენელის თუ ინტელექტუალური წრის წარმომადგენელისთვის, ეს არის ჩვენი სივრცე, ჩვენი მიწა, რომელიც ჩვენ გვეკუთვნოდა. ეს იყო ქრისტიანული, ეს იყო რომაული და დროებით დაკარგული გვაქვს ის მიიტაცა უცხო ცივილიზაცია და ჩვენი მოვალეობაა მისი დაბრუნება. შესაბამისად, მე პირადად ქრისტიანული მეხსიერება, ანუ ისტორიული მეხსიერება და წარმოდგენა ამ მიწების მიმართ მიმაჩნია ერთ-ერთ უმთავრეს მიზეზად, რამაც გამოიწვია ჯვაროსნული ომების დაწყება. და შესაბამისად, როდესაც საბჭოთა ისტორიოგრაფია ამას დაპყრობის კლასიფიკაციას ანიჭებს, დაპყრობა შეიძლება ჩანდეს თანამედროვე გადასახედიდან, როდესაც ჩვენთვის უკვე თანამედროვე ადამიანისთვის, ან მე-20 საუკუნის ადამიანისთვის, იგივე 21 საუკუნის ადამიანისთვის, ვიცით სად არის ქრისტიანული ცივილიზაციის გეოგრაფიული არეალი, როგორ ისაზღვრება ის, როგორ ისაზღვრება მაგალითად ისლამური თუ სხვა ცივილიზაციების გეოგრაფიული არეალი. თანამედროვე გადასახედიდან შეგვიძლია ქრისტიანების წასვლა წმინდა მიწაზე წარმოვიდგინოთ ჩვენ როგორც სხვის მიწაზე მისვლა და მისი დაპყრობა, მაგრამ იმ ეპოქის რეალობაში ეს არ ჩდება, რადგან იმ ეპოქაში ქრისტიანებს ჰქონდათ ამ სივრცის მიმართ განსაკუთრებული. ხო, ისიც შეიძლება ვთქვათ, რომ იგივე შეგვიძლია უწოდოთ იუსტინიანესკან რომის იმპერიის ყოფილი პროვინციების დაბრუნებას თავის დროზე, იმიტომ რომ ეხლა დღეს კი მე მინახავს, რომ წერენ დაპყრობით ომსაც უწოდები ხო, იმიტომ რომ მაინც ეხლა ეს ექსპედიცია ჩადის და იღებს ხო იმ ტერიტორიას უკან მისი. ანუ სამხედრო გზის რადგან ხო, სამხედრო გზის იბრუნებს, მაგრამ რეალურად იუსტინიანეს და მაშინდელი ბიზანტიური, ანუ აღმოსავლეთ რომის თვალში ეს არის უბრალოდ თავიანთი საკუთარი პროვინციების დაბრუნება უკან ისევ იმპერიის მართველობის ქვეშ. შესაბამისად, ესეც გარკვეულწილად მსგავსი რაღაცა არის, რაც თუნდაც იგივე ლათინების თვალში იყო ქრისტიანული სამყაროს გაერთიანება. ი ბატონო, ნიკა, კიდევ ერთ მიზეზზე მინდა გადავიდე, რომელსაც ნუ მე ესე დავასათაურები რელიგიური წარმოდგენები წმინდა საფლავის მიმართ. შუა საუკუნეების ადამიანისთვის, რომლის სოფხედველობას თრიად რელიგიური წარმოდგენები განსაზღვრავდა, უმნიშვნელოვანესი როლი და დატვირთვა ჰქონდა ზოგადად ქრისტეს საფლავს, უდიდესი დანიშნულება ჰქონდა ასევე მომლოცველობას, პილიგრიმობას და ყოველწლიურად ევროპის ყველა სახელმწიფოდან, ასევე აღმოსავლეთის ქრისტიანებიდან, როგორც იყო მაგალითად საქართველოს, სომხეთი თუ ბიზანტია, უამრავი ადამიანი, უამრავი მომლოცველი, პილიგრიმი მიემგზავრებოდა წმინდა მიწაზე, წმინდა, ანუ უფლის საფლავის, ქრისტეს საფლავის მოსალოდნელად. მას შემდეგ, რაც არაბები ამ სივრცეს იკავებენ, არაბებმა ამაში პრობლემა ვერ დაინახეს, რომ ქრისტიანი მომლოცველები წმინდა საფლავზე მიეყვანათ და დაეშვა. და ამიტომაც თავდაპირველად რეალურად რო ვთქვათ, აი ხა შეიძლება ვიღაცამ დასვას კითხვა, რომ თუ არაბებმა მიიტაცეს ის სივრცე მე-17 საუკუნის
მეორე ნახევარში, მე-11 საუკუნემდე სად იყვნენ ევროპელები და რატო არ გაახსენდათ, რომ გამოიხსნათ ის ტერიტორიები. პირველ რიგში აქ მოქმედებს ერთი ფაქტორი, რომ არაბები ამაში ხედავდნენ დიდ ეკონომიკურ სარგებელს, იმიტომ რომ ცალკეული არაბი ემირები ხდებოდნენ პილიგრიმებს და იგივე რომ ათასობით პილიგრიმი მოედინება უცხოეთ ნაკადად წმინდა მიწისკენ, შეგიძლია ამ მათ დაცვის ან მიგზურობის სანაცვლოდ დიდი ფული გამოართვა. შესაბამისად ამაში დიდ ეკონომიკურ სარგებელს ხედავდნენ არაბები და შესაბამისად ჩვენ ვიცით, რომ არაბებს ნაკლებად ახასიათებდათ რადიკალური დამოკიდებულება სხვა რელიგიების მიმართ თუ რაღაცა ცალკეულ მოვლენებს და მომენტებს ან ცალკეულ ხალიფების მართულობის პერიოდებს გამოვაკლებ. მე-11 საუკუნეში უკვე სიტუაცია იცვლება. თუ მანამდე არაბები პილიგრიმობას ხელს არ უშლიან, მე-11 საუკუნეში უკვე არაბები ჩაანაცვლეს თურქებს, რომლებიც გაცილებით უფრო აგრესიულები არიან და თან კულტურული თვალსაზრისით მე-11 საუკუნის არაბული სამყაროს წარმომადგენელი და არაბული საზოგადოების წევრი ნომადი თურქული სელჩუკისგან ძალიან განსხვავებულია და ცივილიზაციური თვალსაზრისითაც და კულტურული თვალსაზრისითაც გაცილებით უფრო მაღლა დგას. თურქების მოტივაცია ძარცვა გლეჯაა, როდესაც ისინი მე-11 საუკუნეში მცირე აზიაში თუ იგივე სირია პალესტინასა და მესოპოტამიაში ასევე თავიდან ირანში გამოჩნდებიან. შესაბამისად, რაც უკვე არაბები თურქებმა ჩაანაცვლეს, სიტუაცია შეიცვალა წმინდა მიწაზე, იმიტომ რომ ძალიან ხშირი ხდება ამ პილიგრიმების ძარცვა, მკვლელობა, დაყაჩაღება, ხოცვა, ჟლეტა და წმინდა მიწიდან დაბრუნებული პილიგრიმები, როდესაც ისინი ან კონსტანტინოპოლში, ან იგივე რომში თუ ევროპის სხვა ქალაქებში ჩადიან, საშინელ ამბავს ყვებიან იმაზე, თუ რა საშინელ მდგომარეობაში არიან ქრისტიანები აღმოსავლეთში, რა სავალალო მდგომარეობა შექმნეს წმინდა მიწაზე ამ ახალმა ელემენტებმა, თურქ სელჩუკებმა, და ამ შემთხვევაში ხა როგორი ხსნება ეს ყველაფერი? პილიგრიმობის ჩაკეტვა, რომ ჩვენ წმინდა საფლავზე ვერ წავალთ, დღევანდელი საზოგადოების გადასახედიდან შეიძლება დიდ ტრაგედიად არ იყოს აღქმული, მაგრამ იმ ეპოქის საზოგადოების წარმომადგენლებისთვის წმინდა საფლავისკენ მიმავალი გზის ჩაკეტვა ეს უდიდესი ტრაგედია. თან პლუს ამისა, ყველა ის უბედურება, რაც იმ ეპოქაში ხდება, ყველა ის განსასწრელი, რაც იმ ეპოქის ადამიანს ემართება, მხოლოდ ერთი რაღაცით იხსნება, რომ ყველაფრის თავი და თავი არის ის, რომ ჩვენ ღმერთი უჯიის, რადგან ჩვენ დაუშვით ის, რომ ადამიანთა მხსნელი საფლავი, ანუ იესო ქრისტეს საფლავი, ჩაუგდეთ ხელში ურწმუნოებს იმ გაგებით, ანუ იმ შეხედულებით და არ ვცდილობთ მის დახსნას, ანუ ქრისტემ თავი გაწირა ჩვენთვის და ჩვენ არ გვინდა თავი გავწიროთ მისი საფლავის დახსნისთვის. ძალიან ცნობილი გერმანული ქრონიკაა ნიკა ალტრაიხის ანალები, ნუ შენ რა თქმა უნდა იცნობ ამ ნაწარმოებს, რომელიც 1064-1065 წლების ამბავს ყვება და მასში აღწერილია ესეთი ამბავი კონსტანტინოპოლში მყოფ გერმანელ პილიგრიმებთან, რომლებიც ანუ მიემგზავრებიან, თვითონ ეს ამ ანალების ავტორი იყო გერმანულ პილიგრიმთა ჯგუფში, რომელიც მიემგზავრებოდა წმინდა მიწაზე და სანამ წმინდა მიწაზე წავიდოდა, გაჩერდნენ კონსტანტინოპოლში, სადაც ისინი ყოველდღიურად ხვდებოდნენ წმინდა მიწიდან დაბრუნებულ პილიგრიმებს, რომლებიც მათ აჩვენებდნენ თავიანთ მოუშუშებელ ჭრილობებსო და უყვებოდნენ იმ უბედურებებს, რაც თავს გადახდათ. ნუ ესეა წყაროში, რომ ისინი ტიროდნენ, აჩვენებდნენ ჯერ კიდევ სისხლიან და მოუშუშებელ ჭრილობებს და ამბობდნენ, რომ გზებს აკონტროლებენ მუსლიმები, რომლებიც არაბები არ არიან და გამოირჩევიან მტაცებლობითა და სისხლის წყურვილით. ისინი ამბობდნენ, რომ თითქოს შეუძლებელი გახდა წმინდა ქალაქამდე მიღწევა, რადგან მთელ გზაზე ურწმუნოები დათარეშობდნენ. მოკლედ, ფაქტი ის არის, რომ მე-11 საუკუნის შუა ხანებში, მას შემდეგ რაც აღმოსავლეთ მედიტერანეს სივრცეში თურქ სელჩუკები გაბატონდებიან და ამ ძირითად არტერიებზე თურქ სელჩუკთა გავლენა იზრდება, უფრო მეტად და მეტად მუდგომელი ხდება წმინდა მიწა ქრისტიანი პილიგრიმებისთვის და ეს თითქოს უმნიშვნელო ამბავი, რომ დიდი ამბავი ხა სალოცავად წმინდა მიწაზე ვერ მიდიან, ესე არ არის, იმიტომ რომ იმ ეპოქაში წმინდა საფლავს და ქრისტეს საფლავს უდიდესი დატვირთვა ჰქონდა ნებისმიერი ქრისტიანის ცხოვრებაში და აქვე უნდა გადავიდეთ კიდევ ერთ მიზეზზე.
და ეს მიზეზი ცოტა ორიგინალურია და შეიძლება ცოტა ბევრი მოგვიწიოს მასზე საუბარი. მე ესე დავასათაურებდი კიდევ ერთ მიზეზს ჯვაროსნული ომების დაწყების, რამაც ბიძგი მისცა პროცესს, ეს იყო რელიგიური წარმოდგენების საჯელებისა და განკითხვის დღის მოახლოების შესახებ. ნიკა, ჩვენზე უფროს მსმენელს მახსოვრებად, ანუ ჩვენს გვახსოვს, რომ 2000 წლის მოახლოებას და ზოგადად 2000 წლის მდგომას საზოგადოების დიდი ნაწილი, თუ არა რაღაც მნიშვნელოვანი ნაწილი, მაინც დიდი შიში თელოდებოდა, იმიტომ რომ კი, ნამდვილად, ნახსოვს კი იმას. Ну, 2012 წელი უკვე კარგად გვახსოვს. Убралот ის ნაკლებად რელიგიური იყო, უფრო რაღაც მაიას კალენდრის ინტერპრეტაციისგან იყო ინსპირირებული, მაგრამ 2000 წელი, ну, ჩვენი მსმენელების უმრავლესობას ემახსოვრება. ხო, რაღაცა ესქატოლოგიური მოლოდინები არის ხო, რა? მსგავსი, ზუსტად მსგავსი მოლოდინები ფიქსირდება, როდესაც პირველი დეკადა გადის, 1000 პირველი მილენიუმი წურება, 1000 წლეული წურება, მე-11 საუკუნეც განიხილება, ну, машинде ქრისტიანულ სამყაროში, როგორც უკვე აპოკალიფსის მოახლოების ხანა. როდესაც მეორედ მოსვლა უნდა მოხდეს და სხვათა შორის ძალიან ბევრი ჩანაწერი ხდება და მე ერთ რამდენიმე სტატიას მოგაკითხული, სადაც ძალიან საინტერესო წერილებიდან მონაკვეთებია, როდესაც გახშირებული ბუნებრივი კატასტროფების ძალიან საინტერესო ახსნას და ინტერპრეტაციას გვთავაზობენ და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი წერილია ну франкта император карлос დიდის ვაჟის франкта императоრი ლუი ღვთისმოსავის წერილი, რომელიც თავის მასწავლებელ წელს როგორ დაინახა მან ბელგიაში ყოფმა კომეტა ცაზე და როგორ დააკავშირა ამ კომეტის გამოჩენა ну მეორე მოსვლის მოახლოებას და ამ პერიოდში უკვე ჩდილოეთში ნორმანების გამოჩენ გემები და ну ისინი საერთოდ ჯოჯოხეთიდან გამოგზავნილ ეიშმაკის მოციქულება ჩათვალა, რომელიც ღმერთმა გამოუგზავნა ადამიანებს მათი ცოდვებისთვის. მოკლედ, მე-11 საუკუნე განიდა ზოგადად ეს პირველი 1000 წლეულის დასასრული იმ ეპოქის რელიგიურ წრეებში თუ საზოგადოებაში იყო მოახლოება აპოკალიფსთან და მეორედ მოსვლასთან. და სხვათა შორის ერთი საინტერესო დეტალია ისიც, რომ მე-11 საუკუნე ცნობილია ძალიან ხშირი ბუნებრივი კატასტროფები. და ძალიან ბევრ წყაროში გვაქვს ცნობები, რომ იგივე მე-11 საუკუნის 50-იან და 60-იან წლები ძლიერი მიწისძვრები და ვულკანების ამოფრქვევებით არის ცნობილი. იგივე აი საქართველოს ისტორია რო გავიხსენ. კი, გიორგი მეორის მეფობის დროს. გიორგი მეორის ეპოქაში რამდენიმე ძლიერი მიწისძვრის შესახებ გვაქვს ინფორმაცია და თან აი ერთ რაღაცას უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმდენად მწირია ქართლის ცხოვრებაში მსგავსი რაღაც ბუნებრივი კატაკლიზმების კი არა საერთოდ ყველაფრის შესახებ ინფორმაციები, რომ წარმოიდგინეთ რა დონის დიდი ბუნებრივი კატასტროფა უნდა მომხდარიყო, რომ ამხელა ყურადღება გამოიმახვილებინათ მასზე უშუალოდ ქართლის ცხოვრების იმ კონკრეტული ქრონიკის ავტორებს, ხო? გვაქვს ცნობები საქართველოში, ბევრი გვაქვს ბიზანტიურ წყაროებში და ევროპულ წყაროებშიც, რომ მე-11 საუკუნის 50-იანი და 60-იანი წლები ცნობილია როგორც დიდი ბუნებრივი კატასტროფებით ხასიათდება ეს ეპოქა. ბუნებრივმა კატასტროფებმა თან მოიტანა ცენტრალურ ევროპაში შიმშილი და ეკონომიკური პრობლემებიც და სხვათა შორის ცნობილია ნიკა, რომ ну თანამედროვე ისტორიკოსები, მაგალითად აი ფრანგი ისტორიკოსები, რომლებიც კლიმატის გავლენას სწავლობენ, ეს ანალების სკოლის, ზუსტად ჩვენს მე ნახსენები ანალების სკოლის მეოთხე თაობამ დაიწყო ну ისტორიული კლიმატის შესწავლა და იქ საუბრობენ, რომ რამდენიმე ძლიერი ვულკანის ამოფრქვევა მოხდა, უმეტესად ევროპის ჩრდილოეთ ნაწილს, გრენლანდიას ასახელებენ შესაძლო ლოკაციას, სადაც ეს დაიდანაც მოხდა ეს ვულკანების ამოფრქვევა და ფერფლმა დაფარა ევროპის ცის დიდი ნაწილი, რამაც ну მზის სხივებს შეუშალა ხელი, ევროპაში რაღაც ძალიან ხანგრძლივი ზამთარი დამყარდა და იმ ეპოქის ევროპა და იმ ეპოქის ну ეკონომიკა, რომელიც ფეოდალურ, ანუ აგრარულ სფეროზე იყო დამოკიდებული, ძალიან რთულ მდგომარეობაში ჩავარდა. სამი დაახლოებით ну ისეთი წელი დადგა, როდესაც მოსავალი მიზერული მოვიდა და ევროპაში დაიწყო შიმშილი. სხვათა შორის 1058 წლის დიდ შიმშილზე ბურგუნდიის საჰერცოგოში გვიყვება ზარაერთი ქრონიკა და ამ ქრონიკებს რო კითხულობ, აი რაღაცა ყველაზე გავრცელებული საშინელებათა ჟანრის ლიტერატურის კითხველი გეგონება თავი, ისეთი ეპიზოდებია მასში აღწერილი თავისი კანიბალიზმით თუ რაღაც საშინელი ფაქტები. და ეხლა რატო ყვებით ამ ყველა? რა არის თან იცინო გავითვალისწინოს მსმენელმა, რომ შუა საუკუნეებში შიმშილობა ძალიან ჩვეულებრივი
ambavia tundats imito ro rogorc ki mousavliani tseli miecqoboda an 1 da uke 2 tu iqo faktobrivat sashineleba xteboda kho aset sakhamtsipoebshi ai magalitad William damqrobeli ro inglishi sheichra mashin iqo randomime tselis manzirze saksonebis zale didi raudenoba da ganadgurda shimshilobit romelis gamoiqvia normanta damqrobeba da shemdeg kidev mousavlianma tselis tslebma im periodshi otsa zan shiamtsira mosakhleoba gargvul periodis manzirze ase rom ai tundat să gauzăm climaturi momente, climatis momente, să iustinian des martolobis dros Bizantia și mohtea că sunt un cire gam în oare bis periodii, cu teps oplio și mașini. Vulcan ne bisam oricum gana pe dobazul stat mașini, si scuta sus dat hut mecer stai, o procopi că s-ar ieri să-ți schie cahțerile. Dar pactorul ăsta ați iuda, este rog, mosaulis mohtane des progartul, dar da, alien seriozul cataclizme pe mohtane amas Bizantia și aram holot Isro mousavlianoba iqo da shimshiloba miets, qara met chidis gavtselebasats ki kheli sheuqo shendgobshi aman. Nika, sfatașori, snobilia, randenime seriozul, svileba climatic. Se haruau irot, te damit istoria, da mereșeva darot, cu istorico se bira istoria sa tsaulo, tam sa lobis ga ce indan trem, de e sari zaliam tsire monacoeti, da am tsire monacoecitski, randenime mișnelovani periodi guacro, de sad climaturi, care mu svileba hteva. Magali, te dai hafta, te diga da sahlebis, da sahlebis, te mize zadas, da mi tahlebi climaturi factoria, Europa și tiloit națiilși, atsiveba da ico, da Europa și ahmusaulit națiilși, ramas, anu climatic svileba da ikedan, sa zuga dobis, anu ikmshore bihalhebis, samhret, da sauletiske migrația gamoicuia. Ertetii eseti climatura tactiuri periodi, dar arată climatura svilebebis, da igive bunebui, catastrofebis periodi, udaud guax metetmete sau cune, da nacene bitcoin ceamu toalet, da metetmete sau cune și nu eha. Ra riti șeidle bahsnas, ime pokașim shorema, da mianma es o la pe. Eha arawin arta uțcheps, te dam zis tectonicul kilebs, kilebze, jelubaz, arawin arta uțcheps, dar arts vulcanebis am upcrevit. Ახსნია ამოვლენას. Ყველაფერი იხსნება როგორ? Რომ აი ეს არის ყველაფერი იმის ნიშანი, რომ სამყაროს ახსასრული ახლოს არის, ღმერთი გვაძლევს მინიშნებებს და გვეუბნება, რომ ცოდვები უნდა გამოვისყიდოთ და თან ცოდვები რომ გამოვისყიდოთ, ამის გზა არის, რომ ჩვენ ავდგეთ და წმინდა საფლავზე წავიდეთ და მოვილოცოთ. Ეს არის ყველაზე დიდი, ყველაზე ესეთი აპრობირებული მეთოდი ცოდვების გამოსყიდვის, მაგრამ ეს გზა უკვე ჩაკეტილია, ის თურქებმა უკვე ჩაკეტეს ეს გზა. Და ცოდვები რომ გამოვისყიდოთ, უმთავრესი შეცოდება რა ჩვენ უნდა გამოვასწოროთ არის ის, რომ უფლის საფლავი რომ ვერ დავიცავით და დაუშვით რომ ურწმუნოების ხელში ჩავარდა, ეს უნდა გამოვასწოროთ. იმიტომ რომ ნახეთ რა არის, ახლოს არის ცათა სასუფეველი, ახლოს არის მეორედ მოსვლა. Ცოდვების განკითხვა ძალიან მალე მოხდება. Სავსეა მე-11 საუკუნის რელიგიური ტექსტები თუ ისტორიული ტექსტები ამ შინაარსის მოწოდებები. Რომ ახლოსა უკვე ცათა სასუფეველი და ჩვენ როდესაც უფლის წინაშე წავდგებით, რას ვეტყვით მას? Რატო ვერ დავიცავით მისი საფლავი? Ანუ ამ ტიპის ქადაგებები ძალიან ბევრია, რომ ყველა ის უბედურება რაც ხდება არის იმიქედან გამომდინარეობს იქედან რომ ჩვენ არ გვაქვს საშუალება მოვინანიოთ ჩვენი ცოდვები, რომლებიც ძალიან ბევრი დაგვიკროდა. Და ეს ცოდვები რომ მოვინანიოთ, უმთავრესი შეცოდება უნდა გამოვასწოროთ, უნდა დავიხსნათ ქრისტეს საფლავი ურწმუნოთა ხელით. ამას მე-11 საუკუნეში ძალიან აქტიურად ქადაგებენ სასულიერო პირები, რომლებიც პირდაპირ აყალიბებენ იმ პერიოდის საზოგადოების აზრს. მე-11 საუკუნეში ხა მარტო ესე ზოგადად რო ვილაპარაკოთ, აი კონკრეტულ მაგალითსაც მოვიყვან. Მაგალითად ეს არის ძალიან საინტერესო ქრონიკა, რუდოლფუს გლაბერის ქრონიკა, ეს გახლავთ მე-11 საუკუნის ბურგუნდიელი ბერი, რომელიც ესეთ იმას გვაწვდის, ესეთ ცნობას გვაწვდის, რომ ჩვენი მხსნელის მოვლინებიდან 1000 წლის თავზე უფრო და უფრო ხშირად იძურის მიწა და გოგირდი და ცეცხლი იფქვევა მთათა მწვერვალებიდან. Vezuviusის მთიდან წამოსულმა ცეცხლმა და ყვავმა მთელი იტალია და წმინდა ქალაქი რომი დაფარა. ცეცხლი, რომელმაც მთელი იტალია და გალია მოიცვა, მხოლოდ მაშინ მინაუდა, როცა ადამიანებმა ეკლესიებს მიაშურეს და ცხარე ცრემლებით ითხოვეს მიტევება თავიანთი ცოდვებისთვის. ამის შემდეგ ადამიანებს შორის საშინელი ჭირი გავრცელდა, რომელიც ჭვავი შავ პურში იყო დაბუდებული და მალე მოედო მთელს გალიასა და გერმანიას. Ბევრი დაიხოცა და გამეფდა საშინელი სიმშილი, რომელიც 5 წელს გაგრძელდა. ამის შემდეგ ხილული სასწაულებისა და გამოცხადებების შესახებ ამბებმა ყველა ქრისტიანული მიწიდან მოაღწია. იერუსალიმის ტაძარი, სადაც ჩვენი
ხსნელის იესო ქრისტეს აფლავია ბაღდადის მზანებლის ხელში აღმოჩნდა ებრაელთა სიხარბის წყალობით. ამ წყაროს პატარა მონაკვეთიდან ბევრი საინტერესო რაღაცა შეგვიძლია დავიჭიროთ. პირველი, როგორ ხსნის ის მიწისძვრას და ვულკანებს, რომ აი მხოლოდ მაშინ მინდა უნდა ეს ცეცხლი, როდესაც ადამიანებმა ეკლესიებს მიაშურეს და ითხოვეს მიტევა. და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო, ნუ აქ არის შიმშილზე, ჭირზე საუბარი, მაგრამ აქ არის კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, ნიკა, შენი ცნებართვით გავაკეთებ აქცენტს. ამის შემდეგ ხილული სასწაულებისა და გამოცხადებების შესახებ ამბებმა ყველა ქრისტიანული მიწიდან მოაღწია. და აქ არის ერთი ძალიან საინტერესო დეტალი. ამ საუკუნეში აქტიურად წუხან სასულიერო პირები იმაზე, რომ მას შემდეგ რაც ქრისტეს საფლავი ურწმუნოების ხელში აღმოჩნდა, ქრისტეს საფლავმა თავისი საკრალური ბუნება დაკარგა. და ეს იყო ძალიან დიდი საფრთხე ქრისტიანებისთვის. ნახეთ როგორი მომენტია. ქრისტიანები ერთგვარ რომანტიულ განწყობას ავლენენ, რომ იცი რა, იყო ეპოქა, პირველი საუკუნეები, ანუ ქრისტეს დაბადების შემდეგ, პირველი ქრისტიანების ეპოქა, როდესაც ხილული სასწაულები ადამიანებს შეეძლოთ ყველა ნაბიჯზე დაენახა. როდესაც მოწამეობრიობა ეს საზოგადოების განუყოფელი ნაწილი იყო. მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენ ცოდვები დავამძიმეთ ჩვენ თავები, დღეს ხილულ სასწაულებს ვეღარ ვხედავთ და აღარ წმინდანები ყავს. და ხილულ სასწაულებს რომ ვეღარ ვხედავთ, ეს ყველაფერი იმის ბრალია, რომ ქრისტეს საფლავი ურწმუნოების ხელშია. ჩვენ ცოდვები დამძიმებულები ვართ. და ზუსტად ამიტომ, რომ ის ურწმუნოების ხელშია, ქრისტეს საფლავი კარგავს თავის საკრალურ სასწაულმოქმედ ბუნებას. და აი აქ რომ ეს ამბობს, რომ აი ამის შემდეგო ხილული სასწაულებისა და გამოცხადებების შესახებ ამბებმა ყველა ქრისტიანული მიწიდან მოაღწიაო, მე-11 საუკუნეში ჩანს ესეთი ტენდენცია და ევროპელი სასულიერო პირები აქტიურად წერენ იმაზე და ქრონიკებში ამის შესახებ გვაქვს ინფორმაციები, რომ თითქოს და ხილული სასწაულები ისევ გაცოცხლდა და თუ აქამდე ეპოქაში, ანუ დიდი ხნის განმავლობაში ხილული სასწაულები მხოლოდ სახარების ეულწიგნებში და პირველი საუკუნის შესახებ დაწერილ საეკლესიო ნაშრომებში შეგვეძლო წაგვეკითხა, ეხლა უკვე ჩვენ თვითონ შეგვიძლია ჩვენი თვალით ვნახოთ. ანუ ღმერთმა ჩვენ მოგცა ამის შანსი, რომ ხილული სასწაულები მოგვივლინა პირადად და ეხლა უკვე ჩვენ კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადავდოთ. ანუ ნახეთ, იმდენად ძლიერია, შეიძლება ეხლა ჩვენ რაზეც ვლაპარაკობთ, ეს ვიღაცა სასაცილოდ მოეჩვენოს, იმიტომ რომ თანამედროვე საზოგადოების რაღაც ნაწილის გადასახედიდან ეს საერთოდ წარმოუდგენელია. მაგრამ როდესაც ისტორიულ პროცესს ვაფასებთ, იმ ეპოქის, იმ კონკრეტული პროცესის მონაწილე საზოგადოების თუ ადამიანის ტვინში უნდა შევძვრეთ და მისი თვალებით უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს. შესაბამისად, ეს მომენტია, რომ ქრისტეს საფლავმა არ უნდა დაკარგოს თავისი საკრალური ბუნება, სასწაულების მოხდენის ბუნება. აი თომას ესბრიჯი, თანამედროვე ბრიტანელი ისტორიკოსია და ერთ-ერთი ალბათ წამყვანი და ყველაზე ავტორიტეტული მეცნიერი, რომელიც ჯვაროსნულ ისტორიას წერს, ის ამბობს ის წერს და შემდეგ, რომ აი წმინდა მიწის უზარმაზარი გავლენა იხსნება იმით, რომ ქრისტიანებს სურდათ გაეხსენებინათ ქრისტეს მიერ მოხდენილი სასწაულები. ანუ მეხსიერებას გაცილებით უფრო დიდი მატერიალური ფორმა და დათვრთვა შეიძლება ჰქონდეს, ვიდრე თვითონ საფლავს რელიკვიასთან გამოსახულებას. ანუ თვითონ გამოსახულება შეიძლება იმ ხელა დათვრთვა არ ქონდეს, რამდენიც იმ გამოსახულების შესახებ არსებულ მეხსიერებას საზოგადოების გონებაში და მსოფლმხედველობაში. ამ სივრცის მუსლიმთა ხელში ყოფნა ქრისტიანებისთვის აღიქმებოდა როგორც საშიშროება, რომ ქრისტეს საფლავი თავის საკრალურ ბუნებას კარგავდა. შესაბამისად, ეხლა მე რამდენიმე რელიგიური ფაქტორთან დაკავშირებული მიზეზი ჩამოვაყალიბე, რომელმაც მე-11 საუკუნეში თავი მოიყარა. ეს იყო ის, რომ საუკუნეების განმავლობაში ეს მიწა ჩვენს რელიგიურ კუთვნილებად აღიქმება, ესე უყურებენ დასავლეთ ევროპელები და ეს ჩვენ უნდა დავიბრუნოთ. მე-11 საუკუნე, აი აპოკალიფსი ახლოვდება, აგერ ყოველდღე მიწისძვრები და ათასი უბედურება ხდება და ეს ჩვენი ცოდვების გამოა. ვერ ვინანიებთ ამ ცოდვებს, იმიტომ რომ წმინდა მიწა თურქებმა დაკეტეს და საშინელ დღეში ჩააგდეს აღმოსავლეთში ქრისტიანები, ჩვენი წმინდა ადგილები და სალოცავები და ჩვენი თავარი მიზანი არის ის, რომ ის მიწები დავიბრუნოთ და პლუს მეორე, ბევრი სასწაულით ველაპარაკება უკვე ღმერთი, უკვე გაცოცხლებული ხილული სასწაულები დაგვიბრუნა ჩვენს თაობას და ახლა გვეუბნება, რომ ჯერი თქვენზეა, უნდა გადადგა კონკრეტული ნაბიჯები.
ანუ ნახეთ რელიგიურ თეორიული მიზეზები მე მაგალითად ესე მაქვს ჩამოყალიბებული და ამაში არ ვარ ორიგინალური რა თქმა უნდა ვეყნობი იგივე ბრიტანელი მედიევისტების რაღაც ნარატივს სანამ ნუ უკვე სხვა მიზეზებზე გადავალ ეს რა თქმა უნდა მხოლოდ რელიგიური არ იფარგლებოდა უბრალოდ მე რელიგიური წამყვანი მიზეზი გონია სანამ შემდეგზე გადავალ ნიკა რა ვიცი რომ შევაჯამოთ იცი რა არის მე ხო ახლა ვიტყვი მეც რომ მასა დაკავშირებით რომ საერთოდ ჯვაროსნულ ლაშქრობებში მგონი არასდროს იყო პრინციპში სრულად გამორიცხული რელიგიური ფაქტორი მაგრამ საქმე იმაშია რამდენად მცირე მას ანიჭებდნენ მნიშვნელობას მას თავის დროზე და ეს განაპირობებდა რა თქმა უნდა იმას რომ განპირობებული იყო უბრალოდ იმით რომ შუა საუკუნეების ადამიანის იდეოლოგია არ იყო ასე თუ ისე შესწავლილი ანუ ამ ყველაფერს შეფასება ყოველთვის ხდება ხოლმე ჩვენი გადმოსახედიდან უმეტეს შემთხვევაში ხა ჩვენს რო აფასებთ ჩვენ ვცდილობთ უბრალოდ რომ მაშინდელი საზოგადოების თვალი დავინახოთ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ზუსტად ისე ამის რეკონსტრუქცია რთული იქნება, მაგრამ მეტნაკლებად რის საშუალებასაც გვაძლევს წყაროები, რის საშუალებასაც გვაძლევს სასულიერო თუ საერო ლიტერატურა იმ პერიოდისა და ასე შემდეგ, აი ამის ფონზე ხდება უკვე ამის გააზრება. რა თქმა უნდა, ახლანდელი გადმოსახედიდან ეს ყველაფერი სხვანაირად ჩანს, თუ ამ ყველაფერს გამოურიცხავთ წყაროებს და ასე შემდეგ, ხო? უბრალოდ რომ ვიცოდეთ, რომ მოვლენა, რომ მოხდა ჯვაროსნული ომები ამ და ამ დროს და პაპა მოუწოდა და ასე შემდეგ, მე რე მარტივია, რომ იქიდან გამოიტანოს ესეთი და კნები რომელიც ახლანდელი საზოგადოებისთვის გაცილებით უფრო ლოგიკური იქნებოდა მაგრამ არა შუა საუკუნოვანი საზოგადოებისთვის ხო რომელიც აბსოლუტურად სხვა იდეოლოგიის წარმომადგენელია სადაც ძალიან დიდ როლს ასრულებს რელიგიური ფაქტორი ხო ყველაფერში აბსოლუტურად ხო ნებისმიერი ყველაფერი სუბცირე ხა ქრისტიანებს შორის ბრძოლას ანუ ომებსაც კი მიუხედავთ იმისა რომ უამრავი ომი იყო შუა საუკუნეების ევროპაში გარკვეული ის ჰქონდა რელიგიური საცული ყველაფერს და შემდგომ სასჯელებიც არსებობდა თუნდაც უილიამ დამპყრობელს იმ ხელა სასჯელი მიესაჯა პაპისგან ინგლისელების დამარცხებისა და დამპყრობისთვის რომ მთელი რამდენიმე მონასტრის ბერები შეითანხმა და გადასცა მათ მიწები, ქონება და ასე შემდეგ რომ იმათ ელოცათ და როგორმე ამის წოდები გამოესყიდათ ინგლისის დამპყრობისთვის ანუ ანგლოსაქსების დამარცხებისთვის. მაგაზე მოგვიწევს ნიკა საუბარი უშუალოდ აი პაპის მოწოდებებზე რომ გადავალ და ხო ძანეთ და ხო რა თქმა უნდა შე რაც ახსენე ხა ძალიან კარგად იყო შეჯამებული ჩემი აზრით ძირითადად ეს მოტივი შეთავაზეს ჩვენ ადრე მე და ნიკა შონიამაც გარკვეულწილად გაკვრით თუმცა საერთოდ ისე გაკვრით პრინციპში საკმაოდ ძლად ვისაუბრეთ ოდესაც დავით აღმაშენებლის გამეფების მიზეზებზე იყო საუბარან როგორ მოხდა მისი ტახტზე აყვანა და იქ გარკვეულწილად რელიგიური ფაქტორიც იყო მოყვანილი თუნდაც ის რომ გარკვეული უბედურებების გამო რომელიც დატრიალ და გიორგი მეურის დროს ამასაც გარკვეულწილად იდეოლოგიურად ეთამაშა როლი იმაში რომ ახალი მონარქია სულიყო ტახტზე მის ნაცვლად ხო როგორც მიწისძვრების თურქთა შემოსევები და ასე შემდეგ ის ყველაფერი უბედურება რაც მაშინ საქართველოს შეემთხვა და აი ეს დღევანდელი ეპიზოდი რომელშიც ახლა შენ ძალიან ვრცლად ახსენი ეს საკითხი ვფიქრობ რომ კიდევ უფრო ნათელსაც გახდის იმასაც და პლუს წარმოდგენას მოგცემს მთლიანობაში შუა საუკუნეების ევროპული და ზოგადად ქრისტიანული შეგვიძლია თქვა ზოგადად ქრისტიანული საზოგადოების თვალით თუ როგორი იყო ის მოვლენები, რასაც ისინი მაშინ აწყდებოდნენ, რასაც რის შესახებაც ინფორმაცია მოსდიოდათ და რა мотиваცია შეიძლება გაჩენოდათ მათ ამის შემდეგ, რომ გამოესწორებინათ ან მოენახათ გამოსავალი აი ამ სიტუაციიდან პრინციპში. რაც, რა ვიცი, მე მგონი ძალიან კარგად იყო ახსნილი, ხოლო ვისაც ფრცლად დაინტერესებს, არსებობს ძალიან დიდი ლიტერატურა ჯვაროსნულ ომებთან დაკავშირებით ეს დაბადებით. ხო, შეიძლება მეუთითოთ არებში ვთხოვონ და მაგას არ ან უბრალოდ მე რახან დავასახელეთ ჩვენ მამკვაწურტუმიას წიგნი, ძალიან კარგი ბიბლიოგრაფია ახლავს თან და შესანიშნავი ლიტერატურა მითითებული, რომელზეც პირდაპირ შეგიძლიათ ნახოთ, იმიტომ რომ იქ სახელები, გვარები, წიგნის სახელწოდებები, გამოცემის ადგილი და ეს ყველაფერი ყველანაირ დეტალით არის წარმოდგენილი და ჩვენ რო ახლა ზეპირად აქ გიკარნახოთ, ძალიან მარტივია მერე აქედან მოძებნა უფრო ვიდრე ასე კარნახით რა, ასე რომ შეგიძლიათ უფრო გაიღრმავოთ ამ ხრივ წარმოდგენა ამ ძალიან დიდარი ლიტერატურით. იმიტომ ნიკა, მოდით მაშინ გავაგრძელოთ ჩვენ და შემდეგ რამდენიმე მიზეზი დაგვჩა,
ცოტა ისეთი. მოდი იცი რომ ელ შევე ხოთ ახლა ეს რელიგიური ფაქტორი მეტნაკლებად ახლა არა რელიგიური ფაქტორი უნდა გავაგზავნოთ ნახეთ ერთი მომენტი. ხო, გავაგზავნოთ და მერე მაგის შემდეგ მინდა რომ ჩვენ არ თქვით ის რომ ქართული ისტორიოგრაფიაში ისევე როგორც ზოგადად და ძველ ძველად დასავლურშიც და ზოგადად მარქსისტული ისტორიოგრაფიაში ეგრეთ წოდებული უმცროსი ვაჟები, ფეოდალების უმცროსი ვაჟებისაც ხო. კი, მაგას უკვე ბოლოს ვიტყვით რაში ვედავებით უკვე მარქსისტული ისტორიოგრაფიას, ბოლოდ მანამდე მინდა რომ აი ეს უკვე ჩვენი მიზეზები კარგად იყოს მიწოდებული მანელისტვის. კიდევ ერთი რაც აი ისევ რელიგიურ ნაწილში ვრჩებით, მაგრამ ნაკლებად თეორიულში და უფრო მეტად გეოგრაფიულში, ეს გახავთ მე ესე სათაურს უძებნი ამ იმას აღვია მიზეს რომ ეს იყო ქრისტიანული სამყარო ისლამურ კავში. მე-11 საუკუნის მდგომარეობის აღმნიშვნელი რუკა რო წინ დავიდოთ აღმოვაჩენთ რას რო ევროპული ქრისტიანული სამყარო სამი მხრიდან ისლამური მიწებით არის გარშემორტყმული. რას გულისხმობ ამ შემთხვევაში ისლამურ მიწებში? Ну, უკვე არაბთა დაპყრობების შემდეგ ისეთი ტენდენცია შეიქმნა, რომ ევროპის უკიდურეს დასავლეთში, პირენეს ნახევარკუნძულზე, არაბები 711 წლიდან უკვე აქტიურად იდებენ ფეხს. და იგივე მე-11 საუკუნეშიც ევროპის უკიდურეს დასავლეთში მუსლიმები არიან, საიდანაც ანუ დასავლეთიდანაც დაარღვიეს ევროპული სამყაროს ერთიანი რაღაც ქრისტიანული სივრცე და იქედა იქ მუსლიმები არიან და მუსლიმები არიან იქაც შემდეგ პოზიციაში ჯერ კიდევ ესპანეთში, ნუ ეს ტენდენცია ლასნავას და ტოლოსას ბრძოლის შემდეგ იცვლება, მაგრამ ჯერ ადრია მაგამდე. რაც შეეხება სამხრეთში, სიცილიაზე და სამხრეთ იტალიაში არაბები არიან. ოგიხსენებათ და შემდეგ ნუ ნორმანების ხელით ხდება მათი ქედან გაძევება, მაგრამ ჯერ კიდევ ისლამი სამხრეთ იტალიაში თავის პოზიციებს ინარჩუნებს, ხოლო რაც შეეხება აღმოსავლეთის მიმართულებას, აქაც მანასკერტის ბრძოლის და ნუ ბიზანტიის საიმპერატორო კარის უნიათო პოლიტიკის წყალობით მთელი მცირე აზია უკვე თურქებმა დაიკავეს და უკვე კონსტანტინოპოლის კედლებთან და ეგეოსის ზღვის სანაპიროსთან ახალი ისლამური საკმაოდ აგრესიული და ძლიერი მძლავრი ძალა ჩნდება. ანუ ამ რუკას თუ დავხედავთ ამ ფაქტორებს გავანალიზებთ, ჩვენ აღმოაჩენთ, რომ რეალურად ისლამურ კალში იმყოფება დასავლეთ ევროპული ქრისტიანული სამყარო და რომის პაპის ეს ნაბიჯი ჯვაროსნული ლაშქრობების დაწყებით შეიძლება ანუ შეფასდეს მარტივი და ყველასთვის ცნობილი ფორმულით, რომ საუკეთესო თავდაცვა ეს არის თავდასხმა და თავდასხმა იქ, სადაც ყველაზე პრიორიტეტულია ჩვენთვის და ყველაზე მნიშვნელოვანია თავდასხმა აღმოსავლეთში წმინდა მიწის მიმართულებით. ესეც ალბათ უდაოდ არის ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, მაგრამ ეხლა ცოტა ხანი რელიგიური ფაქტორები გვერდზე გადავდოთ და ბიზანტიის ფაქტორი მინდა წინ წამოვწიო და ზოგადად ჯვაროსნების მიმართ ნეგატიური დამოკიდებულება, რაც აღმოსავლეთ ქრისტიანებში, აი მაგალითად რუსულ თუ ბერძნულ თუ ქართულ ისტორიოგრაფიაშია გავრცელებული, უპირველესი მისი თავარი ალბათ გამსაზღველი არის ის, რომ ჯვაროსნები ძალიან ცუდად მოექცნენ ბიზანტიას, თუმცა ცუდად რომ მოექცნენ ბიზანტიას, ეს შეიძლება კიდე სხვა პოდკასტში განსახილველი საკითხი იყოს, ეგრეთ წოდებული მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა, მაგრამ ნუ აქ მთელი რიგი მიზეზები იყო და ზედაპირულად მარტო დამდგარი შედეგით ამ პროცესის შეფასება ასევე დილეტანტური და ძალიან არასწორი იყო. მაგრამ აქ ყველას ავიწყდება ერთი ფაქტორი, რომ ჯვაროსნული ომის მოწოდების თვალსაზრისით ნაკლებად ცნობილია, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ბიზანტიის იმპერატორებმა სთხოვეს დახმარება რომის პაპს თურქების წინააღმდეგ. 1071 წელს მანასკერტის ბრძოლაში, როდესაც ბიზანტიის იმპერიამ უდიდესი მარცხი განიცადა და შემდეგ საერთოდ დაკარგა მთელი მცირე აზია, რითიც ბიზანტიის იმპერიის დეკადანსი დაიწყო და ფერზე ვეღარ წამოდგა, იმიტომ რომ მცირე აზია ადრეც გვითქვამს, მე მგონი ერთ-ერთ პოდკასტში და შემდეგაც ვიტყვით, თავარ ეკონომიკურ თუ სამხედრო თვალსაზრისით საყრდენს წარმოადგენდა ბიზანტიის იმპერიის. მოხდა ისე, რომ ამ რეგიონში გაბატონდნენ თურქები და სხვათა შორის ძალიან მალე ბიზანტიის საიმპერატორო კარიდან გაიგზავნა წერილი რომში, სადაც ბიზანტიის იმპერატორმა დახმარება სთხოვა რომის პაპს. და სხვათა შორის მნიშვნელოვანია ისიც, რომ კლერმონის საეკლესიო კრებამდე რამდენიმე თვით ადრე, 1095 წელს პლეზანში შეკრებილ სასულიერო პირებს და რომის პაპს ისე მსგავსი თხოვნით მიმართა იმპერატორ ალექსი კომნენოსის წარგზავნილმაც, რომელმაც ნუ იქ შეკრებილ ევროპულ საზოგადოებას გააცნო სავალალო მდგომარეობა, რომელშიც ბიზანტიის იმპერია იმ პერიოდში იმყოფებოდა, რომ მას დასავლეთიდან ნორმანები უტევდნენ, ჩრდილოეთიდან პაჭანიკები და
აღმოსავლეთიდან თურქები და მათ შეახსენა რომ აუცილებელია ქრისტიანებმა სხვა ქრისტიანების ბედი და მათი გასაჭირი გულთან მიიტანა. ნიკა, შენის ნებართვით მე წავიკითხავ პაპ გრიგოლ მე7-ის ჯვაროსნული ნიდერბრანდის ჯვაროსნულ მოწოდებას. ეს წყარო ზოგადად ეს გრიგოლის გამოსვლის ტექსტი დათარიღებულია 1074 წლით. ძალიან მალე, ძალიან ცოტა დროა გასული 3 წელი მანასკერტის ბრძოლის შემდეგ. და სხვათაშორის გრიგოლ მე7 ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურა იყო, გარდა იმისა, რომ ის რომის პაპი გახდა, ის იყო კლიუნიური მოძრაობის წარმომადგენელი. ცნობილი დოკუმენტის პაპობის დიქტატის ავტორი და აი საღვთო რომის იმპერატორი ჰაინრიხი რო სერიოზულ პრობლემებში ჩააგდო, ის რომის პაპია, რომელმაც რეალურად მანამდე არს, ანუ სერიოზული დეკადანსი, რომელიც რომის ეკლესიას ჰქონდა, გრიგოლ მე7-მ მოაგვარა და პაპობის გავლენას და ავტორიტეტიც მან აღადგინა. აი ზოგიერთი ისტორიკოსი საერთოდ შუა საუკუნეებში რომის პაპებს შორის უდიდესად თვლის ხოლმე გრიგოლ მე7-ს. კი და სხვათა შორის საკმაოდ ლოგიკურადაც ახლა რამდენიმე კონკურენტი ყავს, მაგრამ გრიგოლ მე7-ის ნუ ფიგურა ეს ძალიან ეს უდიდესი პაპია და ნუ რას წეს, რას ამბობს უფრო სწორად რომის პაპი გრიგოლ მე7-ი ძალიან საინტერესო წყაროა ახლა ნუ ჩემი თარგმანია და მინდა რომ გაგიზიაროთ თქვენს და მსმენელსაც. მე ხელში მიჭირავს წერილი, რომელიც ზღვის მიღმა არსებული დიადი ქალაქიდან დაბრუნებულმა ბერებმა მომიტანეს. ნუ ბუნებრივია გულისხმობს კონსტანტინოპოლს. აქ აღწერილია ის ამბები, რომელთა შესახებ აქამდეც გვამცნობდნენ, რომ წარმართთა მოდგმამ შეძლო ქრისტიანთა დამარცხება და ლამის კონსტანტინოპოლის კედლებთან მიახლოებაც კი. დაპყრობილ მიწებს ტირანულად და ძალადობრივად მართავენ და იქ მცხოვრებ ქრისტიანებს მრავალი საშუალებით ტანჯავენ. ჩვენ ღმერთის ჭეშმარიტი მოყვარულები და ვერც ჭეშმარიტი ქრისტიანები ვერ ვიქნებით, თუ გულთან ახლოს არ მივიტანთ ბერძენთა იმპერიის თავს დატრიალებულ უბედურებას. ჩვენი მოვალეობა მოითხოვს სიცოცხლე გავწიროთ უბედურებაში ჩავარდნილი ქრისტიანი ბერძნების ხსნისათვის, როგორც უფალმა გაწირა თავისი სიცოცხლე ჩვენს გადასარჩენად. ასევე ჩვენ უნდა გავწიროთ ჩვენი ქრისტიანი ძმებისთვის. ამიტომ მოგმართავთ ქრისტიან მთავრებსა და მეფეებს. გულთან ახლოს მიიტანეთ ბერძენი ქრისტიანების უბედურება და სასწრაფოდ შეგვატყობინეთ რის გაკეთება შეგიძლიათ მათი ხსნისათვის. ეს არის ძალიან ცნობილი დოკუმენტი, რომელსაც აღმოსავლური ისტორიოგრაფია, აი მაგალითად ბერძნული თუ რუსული თუ ქართული მათ შორის გვერდს უვლის, მაგრამ თუ გვერდს არ უვლის, ყოველთვის ცდილობს, რომ აქ რაღაცა პაპის ცნობიერება და მისი რაღაცა არაკენთილსინდისიერი ზრახვები წამოწიოს წინ, რომ ის არაგულწრფელია და აქ მხოლოდ რაღაცა ბერძენთა იმპერიის და ბერძნული ეკლესიის დაქვემდებარება დამონება აქვს მას განზრახული და რა ვიცი ხათ დასკვნა ჩვენმა ამ სმენელმა გამოიტანოს, მაგრამ მე მაგალითად ამას ასე არ ვუყურებ. ბიზანტიური ფაქტორი კიდევ გააქტიურდება ნიკა, მაგრამ ნუ ეხა კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი. ამას რომის პაპი ამ მოწოდებას აკეთებს 1074 წელს. მაგრამ ჯვაროსნული ომები არ დაწყებულა 1074 წელს, ის დაიწყო მოგვიანებით 1096 წელს. რატომ უფრო მოგვიანებით? და აქ კიდევ შემოდის ერთი მიზეზი, რომელსაც მე დავარქვი დაგროვილი აგრესიის გადამისამართების საშუალებით. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ მე-11 საუკუნის ევროპულ სამყაროში ძალიან ბევრი უბედურება მოხდა მე-11 საუკუნის შუა ხანებში, როგორც ბუნებრივი კატასტროფები, ასევე შიმშილი, ეპიდემიები და ნებისმიერი მსგავსი მოვლენა ძალიან დიდ აგრესიულ მუხტს ტოვებს საზოგადოებაში, იმიტომ რომ როდესაც საკვებ პროდუქტებზე ნაკლებობა ჩდება, ნუ კრიმინალის დონე იზრდება, მიტაცება, ძარცვა, გლეჯა, აგრესია გაცილებით უფრო მეტად ვრცელდება და დამახასიათებელი ხდება საზოგადოებას. ეპიდემიებმა, შიმშილმა, ფეოდალური აგრარული მეურნეობის დაქვეითებამ ევროპაში ძალიან ბევრი ადამიანი სოციალური ფუნქციის გარეშე დატოვა. აღმოჩნდა ძალიან ბევრი რაინდი, რომელსაც არ ყავდა ბატონი, რომელსაც არ ქონდა სამსახური და ის იქცა ჩვეულებრივ ყაჩაღად, ძარცველად და რომის პაპმა დაინახა ევროპაში არსებული აგრესიული მუხტი. შიმშილი, ეკონომიკური სიდუხჭირე, რესურსების ნაკლებობა, ძალიან ბევრი
ფუნქციო დარჩენილი ადამიანი და ამ ყველაფრის ასე ვთქვათ ერთი შეხედვით მარტივი და გენიალური გამოსავ ამ ყველაფერს ერთი მარტივი და გენიალური გამოსავალი მოუძებნა რომ ეს დაგრო ევროპაში დაგროილ აგრესიულ მუხტს მისცა მიმართულება და მოარგო ყველაზე მნიშვნელოვანი იდეას იმ ეპოქის ქრისტიანებისათვის რომ თქვენ აქ ეს აგრესიული მუხტი კიდევ ახალ უბედურებას მოიტანს ევროპაში და ევროპაში კი არ მოიტანოს ეს უბედურება თქვენი აგრესიული მუხტი მიმართეთ სხვა მხარეს სხვათა შორის აი ამ დასკვნის საშუალებას მე მაძლევს პაპ ურბან მეორის მიმართვა ქრისტიანთა ორებისადმი ეს კლერმონის კრებამდე ძალიან ნუ ცოტა ხნით ადრე არსებული ჩანაწერია 1095 წლის თარიღდება და ის მიმართავს ქრისტიან თავებს რამდენ ხანს უნდა გააგრძელონ თქვენმა ქვეშემდგომმა ქრისტიანების სისხლის ღურა კიდევ რამდენი ხანი აპირებთ რომ ებრძოლოთ და ავნოთ ერთმანეთს ვერ ჩაითვლება მამაც და ღირსეულ ჯარისკაცად ის, ვისი ხელებით თანამოძმე ქრისტიანთა სისხლითაა განბანილი. ახლა თქვენ გაქვთ იდეა და მიზანი, რომლის ფარგლებში შეგიძლიათ იბრძოლოთ თქვენი სულებისათვის. იდეა, რომლისთვის ბრძოლასაც მოაქვს ღირსება სიცოცხლეში და მარადიული სასუფელი, სასუფეველი სიკვდილის შემდეგ. ანუ ეს დაგროვილი აგრესიული მუხტი შეგვიძლია გადავამისამართოთ ჩვენთვის ყველაზე მომგებიანი მიმართულებით. და რომის პაპმა ზუსტად აი ეს გამოსავალი დაინახა, მაგრამ ეს ზუსტად აი რა არის მნიშვნელოვანი, რომ იგივე ფაქტორები და მიზეზები იყო მე-11 საუკუნის შუა ხანებშიც, მაგრამ ზუსტად რაღაცა პოლიტიკური კონიუნქტურა და ამისთვის ხელსაყრელი გარემო შეიქმნა ცოტა მოგვიანი. Ну, ეხა უკვე უნდა დაუბრუნდეთ და ვერ გამოვრიცხავთ, ეხა ჩვენ რაღაც თეორიულ მიზეზებზე ვჯელოთ, ვისაუბრეთ რელიგიურ ფაქტორზე, ვისაუბრეთ ბიზანტიელებზე. ბიზანტიელები რო თხოვენ დახმარებას და მოწოდება და გამოხმაურება პაპობის მხრიდან, ვისაუბრეთ აგროვილი აგრესიული მუხტის გადამისამართებაზე და ასევე უნდა ვაღიაროთ ისიც, რომ ეკონომიკური სარგებლის გარეშე, ნუ ეკონომიკური სარგებლის ძიება ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოტივატორია ადამიანისთვის ყველა ეპოქაში. შეიძლება გადამწყვეტი არ იყოს, მაგრამ მნიშვნელოვანია. და რა ეკონომიკური სარგებელი შეიძლება მიიღოს ევროპულმა სივრცემ და ზოგადად ევროპულმა სამყარომ ამ წინა მიწაზე წასვლით და იქ ტერიტორიების დაკავება. პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვახსენებ, რომ ბუნებრივი კატაკლიზმები, ეპიდემიები და ეკონომიკური პრობლემები, რომელმაც ევროპა რთულ ვითარებაში ჩააგდო, მე-11 საუკუნეში თითქმის ავიც ამ ასწლეულის განმავლობაში, ამ საუკუნის განმავლობაში ევროპულ სამყაროს არტოვებს და ნუ ეკონომიკური დაცემა ჩვენთან და როგორ შეგვიძლია ეს ეკონომიკური ჩამორჩენა, ეკონომიკური საჭიროებები, რაც ევროპაში არსებობს, შევავსოთ. როგორ და ახალი ნედლეულის ბაზა უნდა მოძებნოთ. და ესეთ ნედლეულის ბაზა არის აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთი, კონკრეტულად კი ლევანტის რეგიონი. რუკას დავხედოთ და აღმოაჩენთ, რომ ზუსტად ეს ლევანტის რეგიონი, ანუ სირია, პალესტინა, არის ერთგვარი გადაკვეთის წერტილი. იქვე ახლოს არის ბიზანტიაც, ეგვიპტეც, წითელი ზღვით უკავშირდება ინდოეთსაც. და იქვე ახლოსაა სირია პალესტინასა და ჩრდილოეთ მესოპოტამიაზე გამავალი სავაჭრო გზებით უკავშირდება ირანსაც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული საკვანძო გეოგრაფიული სივრცე, რომლის დაკავებაც ევროპულ სამყაროს დიდ ეკონომიკურ სარგებელს მისცემს. იმიტომ რომ აქ თავს იყრის ირანიდან, ეგვიპტიდან, სირიიდან, ინდოეთიდან თუ უფრო კიდე უფრო აღმოსავლური სივრციდან წამოსული საქონელი. და ჩვენთვის ევროპელებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ პირობებში, რომ დასავლეთში ეკონომიკურად ძალიან გაგვიჭირდა ამ ბუნებრივი კატასტროფებიდან გამომდინარე. კიდევ ერთი მომენტი, ნიკა, რაც აუცილებლად უნდა ვახსენოთ და ისევ ეკონომიკურ ნაწილში უნდა დავრჩეთ. Ну, აქ ამაზე წერდნენ, მაგრამ არასწორი კუთხით აშუქებდნენ ჩვენი წინამორბედი ისტორიკოსები. ეს არის ახალი მიწების დაპყრობის საშუალება ევროპელი ფეოდალებისათვის. ჩვენი უფროსი კოლეგები და ჩვენ, ну, ის ისტორიკოსები, ვისაც საუბრობდით, ნომერ პირველ მოტივად ასახელებდნენ, რომ ნებისმიერი ჯვაროსნულ ლაშქრობაში წასული ევროპელი ფეოდალის უმთავრესი მიზანი იყო იქ აღმოსავლეთში ახალი მიწების დაპყრობა. Ну, კი ბატონო, იმ ეპოქაში, ეს ფეოდალური ეპოქაა და ფეოდალურ ეპოქაში ნებისმიერი ადამიანის სოციალურ თუ ეკონომიკურ სტატუსს განაპირობებს ის მიწა, რომელსაც ის ფლობს. პოესია. ესეა, შესაბამისად, მე თუ ახალ მიწებს დავიპყრობ, ამით ჩემი სოციალური თუ ეკონომიკური სტატუსი აიწევა. აღლა და
Europis teritoriaze საკუთრივ ამის უფლება ნაკლებად მაქვს, იმიტომ რომ არასდროს ეკლესია არ აღიარებს ერთი ქრისტიანის მიერ მეორე ქრისტიანის მიწების მიტაცებას. აი, ნიკა, თქვენ ძალიან კარგად ახსენეთ, როგორ შეხვდა ეკლესია უილიამ დამპყრობლის მიერ ინგლისის დაკავებას. Anu, ერთი ქრისტიანი მეორეს მიწას რო ართმევს, ეკლესია არასდროს არ აღიარებს ამ მიწას მის ლეგიტიმურ მფლობელობას. Da, tu magalitat, mecaval da ara kristianul mițeps da uikave. Mașin, kitkhvis nishani, chems kutvnilebas ar daesmeba am shemtkhovashi. Da zustat ai magalitat, amit shegvizlia aghsnat germaneli feodalebis mier, amosavlul baltiis piruli mițebis kolonizatsia da ertguarat es iqo jvarosnul omebshi monatsile feodalebis ert-erti motivatsiats, ert-erti da ara umtavresi motivatsia. Nu amas amqarebs 1316 წლის პიერ დე ლა პალუდეს მიერ, ნუ იტალიელი სასულიერო პირის მიერ გამოცემული ტრაქტატის ტექსტი, ის ამბობს ესეთ რაღაცას: არც ერთ ქრისტიან მართველს არ აქვს უფლება პრეტენზია გამოაცხადოს სხვა ქრისტიანი მართველის მფლობელობაში მყოფ მიწებზე. ხოლო როცა პაპი შეკრებს ჯვაროსანთა არმიას და წარმართა წინააღმდეგ წაგზავნის მას, აბ შეუძლია გამარჯვებულს გადასცეს ის ტერიტორიები, რომლის დაპყრობაც ამ ომის შედეგად მოახერხეს. თუ მე წავალ აღმოსავლეთში და დავიპყრობი მიწებს, ჩემი კუთვნილება გახდება ეს მიწები, თუ რა თქმა უნდა მის შენარჩუნება შევძლე და ეკლესიაც რომის პაპის თუ არავინ ქრისტიანულ სამყაროში, იმ სამყაროში, რომლის ნაწილსაც მე წარმოადგენ, ჩემს კუთვნილებას კითხვის ნიშნის ქვეშ არ დააყენებს. და რეალურად ჯვაროსნულ ომებში მონაწილე ფეოდალების ერთ-ერთი მოტივაცია ახალი მიწების დაპყრობის საშუალება, ანუ მოტივაციაც ეს იყო, ახალი მიწების დაპყრობის სურვილი, რაც ის საშუალებასაც ჯვაროსნული ომი მათ აძლევდა. მაგრამ რამდენად იყო წამყვანი, ამას მე და თქვენ დაუბრუნდებით. კიდევ ერთი მომენტი, ნიკა, პოლიტიკურად ხელსაყრელი პერიოდი, რაც აი ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად იმ კითხვაზე გავხსენებს პასუხს, რატო არ დაიწყო ეს ომები, ჯვაროსნული ომები მაგალითად მაშინ, როდესაც არაბებმა მიიტაცეს მინდა საფლავი, ან რატომ არ დაიწყო უშუალოდ მე-11 საუკუნის შუა ხანებში, როდესაც გაცილებით უფრო ავტორიტეტული პაპი გრიგოლ ხილდებრანდი მოუწოდებდა ევროპელ მთავრებსა თუ რაინდებს ჯვაროსნული ომისადმი. მაგრამ დაიწყო როდის მიწურულს მე-11 საუკუნის. დაიწყო მიწურულს რატო? იმიტომ რომ ამ პერიოდში მე-11 საუკუნის 90-იან წლებში აღმოსავლური ისლამური სამყარო პოლიტიკურად ერთიანი და ანუ ერთიანი და ძლიერი მონოლითური აღარ არის, როგორც ის მაგალითად იყო წინა საუკუნეებში. Ну, თურქების გამოჩენის შემდეგ, ну, აღმოსავლეთში თურქების გამოჩენამდე არაბთა სახალიფოს დაშლის დიდი პროცესი მიმდინარეობს და რამდენიმე არაბული სახელმწიფო იქმნება, ცალკეული არაბული სახელმწიფოები, ყოფილი ერთიანი არაბთა სახალიფოს ადგილას. შემდეგ მოდიან თურქები და ну სელჯუკთა იმპერია იქნება, რომელსაც ჩვენ კი ვეძახით იმპერიას, მაგრამ თავისი არსით ძალიან საინტერესო ანაქრონისტული და ესეთი სახელმწიფო იყო, რომელსაც რაღაცა გამაერთიანებელი სხვა მარკერები ჰქონდა, ამაზე კიდე ცალკე შეიძლება საუბარი, მაგრამ აი რა ხდება 90-იან წლებში? 90-იან წლებში ხდება ის, რომ სელჯუკთა სულთან მალიქ შაჰის სიკვდილის შემდეგ იწყება ხანგრძლივი და სასტიკი სამოქალაქო ომი სელჩუკთა იმპერიაში, როდესაც ერთმანეთს უპირისპირდებიან მალიქ შაჰის ძმა თუთუში და მისი ორი ვაჟი ფარქიაროკი და მუჰამედი. მათ წინააღმდეგ ომი, ანუ მათ შორის მიმდინარე კონფლიქტი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ანგრევს თურქულ, ანუ ამ ერთიან თურქულ სელჩუკურ სივრცეს. და სხვათა შორის ჩვენი მასწავლებელი, ალბათ რა ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ისტორიკოსი, ვისთანაც შეხება ჩვენ გქონია, გოჩა ჯაფარიძე, სწორად მიუთითებდა, რომ აი რატომაც დავით აღმაშენებელმა მოახერხა სელჩუკთა წინააღმდეგ წარმატებული სამხედრო კამპანიების წარმოება, ამის ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ სელჩუკთა იმპერიაში დაწყებული მალიქ შაჰის შემდეგ დაწყებულმა სამოქალაქო ომმა არ მისცა სელჩუკებს საშუალება ერთიანი ფრონტით მოეცალათ და შემოეტიათ საქართველოს. Da zustat ai Selçukta imperiashi mimdinare es tashlis protsesi samokhalako umi da es politikuri qevebi kark sashvalebas azlevs kristianebs dasavletchi rom mat daiqon sheteva radgan akhla gatsilebit magalia mati gamarjvebis shansi vidre ikneboda magalitan Malik Shahis sitsotskhleshi.
და შესაბამისად, რატომ დაიწყო 90-იან წლებში, ამის მარტივი ახსნა შეიძლება მოგზევნოთ ჩვენ, იმიტომ რომ ამისთვის ხელსაყრელი სიტუაცია სწორედ მე-11 საუკუნის 90-იან წლებში დადგა აღმოსავლეთში და ეს სწორად შეაფასა რომის პაპმა, სწორად დაინახა და სწორ დროს დაიწყო ჯვაროსნული ომი. Ну, ეხა მივედით საკვანძო მომენტამდე, როგორი წება კლერმონის საეკლესიო კრებაზე ჯვაროსნული ომები, აი 10-ის წერტილი სწორედ ეს არის, სადაც რომის პაპმა ურბან მეორემ მიმართა დამსწრეს საზოგადოებას და მოუწოდა მათ, რომ წასულიყვნენ ქრისტეს საფლავის დასახსნელად. ა მე მოვიტანე ცირე ტექსტს, სადაც ძალიან საინტერესო იქნება ახსნილი მთელი ეს ტენდენცია, რას დაპირდა რომის პაპი ურბან მეორე მათ და რა მოტივები ჩამოუთვალა, რატომ უნდა წასულიყვნენ წმინდა მიწაზე საომრად, მაგრამ აქ კიდევ ერთი ფაქტორი უნდა ვახსენოთ. ევროპის ისტორიაში პირველი 1000 წლეული ხალხთა დიდი გადასახლებიდან დაწყებული მე-11 საუკუნემდე ეს იყო ძალიან რთული პერიოდი. ჩვენ ნახავთ, რომ დაწყებული გერმანული ტომების მიგრაციიდან, შემდეგ მოდიან ჰუნები, შემდეგ სლავური მიგრაცია, შემდეგ სლავების პარალელურად არაბების გამოჩნდნენ, შემდეგ მადიარები აქტიურდებიან, თანამედროვე უნგრელების ძაღლები აღმოსავლეთიდან, ბოლო ხალხთა დიდი მასების გადაადგილება უკვე ნორმანულ, ეგრეთ წოდებულ ვიკინგურ ეპოქას უკავშირდება, ევროპაში მუდმივად ახალი და ახალი დამპყრობელი ჩდება. და უკვე მე-11 საუკუნეში ეს პროცესი დამთავრდა, ყველა ეს დამპყრობელი ევროპულმა სამყარომ ან მოიგერია, ან საკუთრივ სამყაროშივე მოიხარშა და ევროპულ რეალობასთან ადაპტირდა და უკვე მე-11 საუკუნეში ევროპულ სამყაროში საერთო რაღაც სტაბილური, პოლიტიკურად სტაბილური სიტუაცია დადგა. აი ამ ეპოქის შემდეგ ევროპას უკვე გარეძალა გარესივრციდან მოსული დამპყრობელი აღარ უნახავს და ევროპულმა სამყარომ უკვე გამონახა ძალა და რესურსი იმისთვის, რომ თვითონ გადასულიყო შეტევაზე და ჯვაროსნული ომები უკვე არის ევროპული სამყაროს შეტევა სხვა კულტურის და სხვა ცივილიზაციის წინააღმდეგ. მოდი ახლა ურბან მეორის სიტყვიდან რაღაც მონაკვეთი წავიკითხოთ და შემდეგ უკვე დაუბრუნდეთ შევაჯამოთ ეს მიზეზები და დაუბრუნდეთ ზუსტად იმ ტენდენციებს, ასე ვთქვათ, ფშალებში რაც ცდებოდა საბჭოთა ისტორიოგრაფია მიზეზების ჩამოთვლის და ინტერპრეტაციის დროს. Ну, папи урбан მეორის გამოსვლა, папи урбан მეორის შესახებ ყველა სმენია, ვინც ამ საკითხის შესახებ უდნავ მაინც აინფორმირებული, ის მიმართავს კლერმონის საეკლესიო კრებაზე შეკრებილ საზოგადოებას შემდეგი სიტყვებით: ღვთის საყვარელო შვილო, თქვენ უკვე დადეთ წმინდა ფიცი, რომ შეინარჩუნებთ მშვიდობას და პატივცემთ წმინდა ეკლესიის წესებსა და კანონებს. თუმცა არის კიდევ მნიშვნელოვანი საქმე. ეს ეხება აღმოსავლეთში მცხოვრებ ჩვენს ქრისტიან ძმებს. ჩვენ უნდა დავეხმაროთ მათ, უნდა ვიჩქაროთ მათი შველა, რადგან ეს არაერთხელ აღვუთქვით. უკვე იცით, რომ თურქებმა და არაბებმა 7 ბრძოლაში დაამარცხეს ბერძენთა იმპერია და დაიპყრეს ტერიტორია ხმელთაშუა ზღვამდე და ჰელესპონტამდე. მათ დაანგრიეს ეკლესიები და საშინელი ტანჯვა მოუტანეს ამ ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებს. დაღუპვის პირასაა იმპერია და თუ ჩვენ არ უშველით, უწუნოები კიდევ ბევრ ქრისტიანულ მიწას დაატეხენ თავს უბედურებას. ამის გამო მე ვევედრები უფალს და გევედრები თქვენ, რომ გაემართოთ ქრისტიანულ მიწებზე და მოუწოდოთ ყველას, ნებისმიერი წოდების ადამიანს, ღარიბსაც და მდიდარსაც, ქვეითსაც და რაინცაც, აიღონ მახვილი და განდევნონ ურწმუნოები ჩვენი მოძმე ქრისტიანების მიწებიდან და იმ მიწიდან, რომელიც ჩვენ გვეკუთვნოდა. ყველა, ვინც დაიღუპება ხმელეთსა თუ ზღვაზე, ასევე ურწმუნოებთან ბრძოლაში, თავისუფალი იქნება ყოველი შეცოდებისაგან. ყველა, ვინც აქამდე მახვილს მოწმუნე ქრისტიანების წინააღმდეგ მიმართავდა, უწოდებ ღმერთის სახელით შეკრას ზავი და თავისი სიმამაცე წმინდა საქმეს მოახმაროს. გამარჯვებით დაასრულოს ის ომი, რომელიც დიდი ხნის წინ უნდა დაწყებულიყო. ყველა რაინდმა, რომელიც თავისი მოძმე ქრისტიანების წინააღმდეგ იბრძოდა, და ე თავისი სიმამაცე ბარბაროსების წინააღმდეგ ომში დაამტკიცოს. აღიღეთ მახვილი. ეს არის მონაკვეთი იმ მოწოდებიდან, სადაც მთელი რიგი ტენდენციები ჩანს, რაზე გააკეთა აქცენტი რომის პაპმა ურბან მეორემ, რასაც მოყვა ჯვაროსნული ომების დაწყება და ჯვაროსანთა რამდენიმე ჯგუფის წასვლა წმინდა მიწის გასათავისუფლებლად და ზუსტად 1096-1099 წლებში ჯვაროსნულმა ტალღამ თავის მიზანს მიაღწია, მათ
Ну, ეხა ეგ უკვე მარტივი ფაქტებია, რომელიც ყველა ჩვენ განმადან, ალბათ ყველა მსმენელმა იცის, მარშით გაიარეს სირიაზიაც და შემდეგ უკვე სირია პალესტინაც და აიღეს იერუსალიმი, რასაც დაახლოებით 100 წლის განმავლობაში ქრისტიანული სამეფო სამთავროების ჩამოყალიბება მოყვა წმინდა მიწას. ეხა შეგვიძლია შევაჯამოთ რა ჩვენს მენას აუბრები, რა ვიცი, შეიძლება რაღაც მიზეზით კიდე დავამატოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ იმაზე, თუ რაში ცდებოდა საბჭოთა ისტორიოგრაფია და რატო. პირველ რიგში ჩვენ რელიგიურ მიზეზებზე შენ ძალიან ცლად ისაუბრე და მან შევაჯამეთ კიდევაც ფაქტობრივად თუ რას წარმოადგენდა ის, ვისაც უფრო ცლად უნდა კიდე და არ ეხო მიუთითეთ კიდევაც ლიტერატურა. რაც შეეხება მატერიალურ მიზეზებს, სხვა შორის ხა აქ მართალია გარკვეული ის ჩვენ დავასახელეთ, მაგრამ ისიც ვთქვათ, რომ ამაზე ასე თუ ისე მაინც იწერებოდა მანამდეც და ძირითადად ამაზე კეთდებოდა ხოლმე აქცენტი, რომ მატერიალური იყო ეს მოტივაცია. მაგრამ პრობლემა რაშია, იცი? ამის გაცილებით უფრო აკადემიურად და გაცილებით უფრო შინაარსობრივად შეიძლება ჩამოყალიბება ამ ყველაფრისა და ნახეთ ეს როგორ შესაძლებელი და არა ისე, რომ მაგალითად ჯვაროსნები ხა აკადემიურ ნაშრომში რომ წერია, რომ ჯვაროსნები ძარცვა გლეჯისთვის მიდიოდნენ იმაში და არანაირი სხვა მოტივაცია არ ჰქონდათ და ასეთ მსგავსი ტექსტები, ხო? იმიტომ რომ ეს ძალიან ზოგადად მარტივად ვთქვათ რა, აი ზოგადად საბჭოთა ისტორიოგრაფიამ დაამკვიდრა აზრი, ერთ-ერთი ნომერ პირველ კრიტე, ანუ არგუმენტად, რაც ახლა ჩვენს სმენელს, რომელიც გავლენის ქვეშა გაახსენდება, არის ეგრეთ წოდებული მაიორატის წესის გავლენა. ამიტომ აი მე რაც თქვი, ხო, სტრუსი ვაჟები. მაიორატის წესი. Ну, იწერებოდა ესე, რომ ევროპაში არსებობდა ეგრეთ წოდებული მაიორატის წესი, როდესაც აი ევროპული არისტოკრატიის, ну, წამყვანი ნაწილი მოქმედებდა ეგეთი კანონით, როდესაც მას ყავდა რამდენიმე ვაჟი, მთელი ქონება, წოდება თუ გავლენა მარტო უფროს ვაჟში გადადიოდა, დანარჩენი ვაჟები იღებდნენ მხოლოდ ცხენს, აბჯარს და რაღაც ფარს და თავისუფლები იყვნენ, ისინი ხდებოდნენ რაინდები და მერე, ну, სოციალური ფუნქცია არ ქონდა და სად უნდა წასულიყვნენ არ იცოდნენ, მათ თავიანთი მიწა არ ქონდა, საქმე არ ქონდა და ამიტომ მიდიოდნენ წმინდა მიწაზე, რომ იქ მოეპოვებინათ მიწაც და იქ მოეძებნათ საქმე. ეს არგუმენტი არ გამოდგება და მცდარია ერთი მარტივი მიზეზის გამო. მაიორატის წესი მხოლოდ ჩრდილოეთ საფრანგეთის რამდენიმე საჰერცოგოსთვის იყო დამახასიათებელი და ის მთლიანად ევროპულ სამყაროში ერქმნიდა. ანუ ეს არგუმენტი შეესაბამება მხოლოდ ევროპის რაღაც ერთ კონკრეტულ ლოკალურ არეალს და ანუ ამ არგუმენტის გავრცელება მთელს იმ სივრცეზე, რომელიც ჯვაროსნობებში მონაწილეობდა, სწორი არ იქნება. შემდეგი არგუმენტი მაგალითად, რომელსაც აი მაგალითად საბჭოთა ისტორიოგრაფია მოუხმობს, ან რომელიმე ჩვენი კრიტიკულად განწყობილი მსმენელი გვეტყვის, რომ აი აქ ვისაც არ ქონდა მიწები, იქ მიწებისთვის და თაფლის მდინარეებისთვის და რაღაცისთვის მიდიოდა. და ნუ რელიგიური ფაქტორი და რწმენითი ფაქტორი უკანა პლანზეა გადატანილი, იმიტომ რომ ნუ საბჭოთა კავშირი და საბჭოთა იდეოლოგია ათეისტურ საწყისებზე იდგა და რელიგიაში ყოველთვის რაღაც სხვა ფაქტორები უნდა წამოეწია წინა პლანზე და სხვა რელიგიური ფაქტორები დასაცინი იყო, შესაბამისად გვეტყვიან, რომ რა რელიგია არის რელიგია, რა რწმენა, უბრალოდ იქ მიწისთვის, ოქროსთვის და მსგავსი რაღაცისთვის მიდიო. მოდი ახლა ესე შევხედოთ ამ საკითხს. მე-11 საუკუნეში, როდესაც ადამიანი თავისი ფეხით მიემგზავრება 1000 კილომეტრის იქეთ უცხო სამყაროში ტულად განწყობილი ცივილიზაციის მიწაზე საომრად, ფეხით რომ მიდიხარ, შეიძლება ეპიდემია მოკლას, შეიძლება მახვილმა, ან შეიძლება ვერ ჩააღწიო, ან ზღვაზე დაიღუპო. რა აი წარმოვიდგინოთ ახლა, რა ტიპის გამორჩენას უნდა ელოდე შენ, რამდენად ძლიერი უნდა იყოს შენი სიხარბე ან მოტივაცია, თუ რელიგიურ ფაქტორს მოვაშორებ, რამდენ ქონებას უნდა დაკპირდნენ შენ, რომ ეს ნაბიჯი გადადგა და ფეხი წახვიდე საომრად წმინდა მიწაზე ევროპით. კიდევ ერთის დავამატოთ თუნდაც. თან პლუს ნახენდიკა ბოდიში. რა პროცენტია იმის, რომ მე მართლა ჩავიდე წმინდა მიწაზე და იქ რაღაც შემხდეს, რაღაც მივიღო. რა პროცენტია ამის? აი ხა დღეს მოდი ვთქვათ, რამდენი ფული უნდა შემოგთავაზონ ხა მე და შენ ან ნებისმიერ, აი კრიტიკულად განწყობილ ჩვენ მსმენელს, რომ ადგეს
და წავიდეს მაგალითად ხართუმში და სუდანის სამოქალაქო ომში მიიღოს მონაწილეობა. რას უნდა დახპირდნენ მას? თუ რაღაც სხვა мотиваცია არ ექნება ამ შემთხვევაში, მარტო ეკონომიკური გამორჩენით რამდენად გადადგამდა ამ ნაკეთს. ეს ამიცი რა არის? არა მხოლოდ თუნდაც აი როცა განიხილავენ რომ უმცროსი ვაჟები რჩებოდნენ მემკვიდრეობის გარეშე და მერე ეძებდნენ ქონებას და ამიტომ მიდიოდნენ ხო ამ ჯვაროსნულ ომებში. უფროსებიც ხო მიდიან ამ შემთხვევაში არა? უფროსებიც ვაჟები ხო მიდიან. აი ზუსტად მაგაზე გადავყვანთ. და თან გავიხსენებ რობერტ ნორმანის იმას, ამბავს, რომელმაც თავისი სამთავრო დააგირავა იმისთვის, რომ ფული ქონოდა საკმარისი, რომ ჯვაროსნულ ომში წასულიყო. ძალიან ძვირიჯდებოდა ჯვაროსნულ ლაშქრობაში წასვლა და შესაბამისად დაბრუნდა უკან მერე დაიღუპა საერთოდ მისი ცხოვრება და კარიერა ამ ჯვაროსნულ ომში წასვლა და წამოსვლა დაღუპა. იმდენად ძვირიდაუდა. ჩვენ სმენა ზუსტად რომ ეს რობერ ნორმანდიელი ვინ არის, ვისი შვილი? ანუ მამამისი არის ნორმანდიის герцоგი და ინგლისის მეფე. ანუ ვიზე ვსაუბროთ ახლა. ეს мама რო ინგლისის მეფე და ნორმანდიის герцоგი ყავს. ნორმანდიის საჰერცოგოს უფლისწულს და ინგლისის უფლისწულს მიწა არა აქვს და ქონება არა აქვს ევროპაში და ამისთვის მიდის წმინდა მიწაზე, ეხო ანაქრონიზმია. ან თუნდაც პირველი ჯვაროსნული ომების მონაწილეები ავიღოთ, ცალცალკე განვიხილოთ. რაიმუნ ტულუზელი აი პირველი ჯვაროსანი, ხო, ტულუზის გრაფი. ის ფლობს ევროპაში ეკონომიკურად ყველაზე მეტად აყვავებულ და დაწინაურებულ სამთავროს, მიდის წმინდა მიწაზე და თანდევს ფიცს, რომ უკან აღარ დაბრუნდება. მთლიანად ტოვებს ყველაფერს, რაც აქ ქონდა. რა, ის მიწისთვის და ოქროსთვის მიდის წმინდა მიწაზე? ან თუნდაც გავიხსენოთ ლოტარინგიის გრაფები, ხო, გოთფრიდ ბულონელი და ბალდუინი. ვალები აიღეს, თელი თავის ქონება და ციხესიმაგრეები დააგირავეს იმისთვის, რომ წმინდა მიწაზე წასულიყვნენ და რაინდები დაიქირავებიან. და ენ რაოდენობით, ნიკა, შეგვიძლია ვთქვათ, აი ჯონათან რილი სმიტი თქვენ ახსენეთ და მას აქვს სწორედ ესეთი кейსები ენ რაოდენობით, სადაც არის ძალიან ბევრი ჯვაროსანი ჩამოთვლილი უკვე სხვადასხვა ჯვაროსნული ლაშქრობის დროს, როდესაც ის ან ვალს იღებს, ან დიდი ხანი მსახურობს სხვადასხვა ფეოდალთან რაინდი იმისთვის, რომ მან ფული შეაგროვოს, რათა წმინდა მიწაზე წავიდეს. შესაბამისად, პირიქით ხედავთ, ძალიან ცოტა ჯვაროსნულ ომებში წასულ და იქ გამდიდრებულ ადამიანს და უფრო მეტს, გაცილებით უფრო მეტს მასიურად ისტორიულ წყაროებში ჩვენ აღმოვაჩენთ, რომელსაც ევროპაში ყველაფერი ჰქონდა, მაგრამ ეს ყველაფერი გადადო და წმინდა მიწაზე საომრად წავიდა, იმიტომ რომ მას რელიგიამ და თავისმა მენტალურმა მდგომარეობამ თუ სოფხედულობამ ესე უკარნახა. უკვე მეორე ჯვაროსნულ ლაშქრობაში, მესამე ჯვაროსნულ ლაშქრობაში საერთოდ მეფეები მიდიან იქ, რომელსაც აქ ყველაფერი აქვს, ხო? ევროპაში რა, რიჩარდ ლონგუს თუ ფრიდრიხ ბარბაროსას რა არა აქვს, ან მიწა არა აქვს, ან ოქრო, ან ქონება არისთვის მიდიან ისე. შესაბამისად ეს არ გინდა. თან რამდენი რამ დაკარგეს ამ ჯვაროსნულ ლაშქრობაში? ყველაფერი დაკარგეს. ხო. ნუ აი მაგალითად ფრიდრიხ ბარბაროსამაც და რიჩარდ ლონგულმაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერი დაკარგეს იმის გამო, რომ ისინი ჯვაროსნულ ლაშქრობებში წავიდნენ. და ეს არგუმენტი, რომ აქ რაღაცა პირად აქ ვისაც არა აქვს ქონება და ოქრო და იქ ეძებს, ეს არგუმენტიც ძალიან შორს არის რეალობიდან, იმიტომ რომ წყაროები და კონკრეტული მაგალითები საპირისპიროს გვეუბნება. აქ ყველაფერი ქონდა და ყველაფერი დაკარგეს, დააგირავეს, გაყიდეს იმისთვის, რომ ჯვაროსნულ ომებში წასულიყვნენ. მაშინ რა ვიცი, გაგვცენ პასუხი იმაზე, რასაც წყაროები გვიყვება ამ კონკრეტული ადამიანების სახით. ესეც ერთ-ერთი არგუმენტია და საკმაოდ ძლიერი და მნიშვნელოვანია. ხოლო ვის ვინ წავიდა დაბალი ფენის წარმომადგენელი, თუნდაც აი პირველი ჯვაროსნული ლაშქრობის პირველი ტალღა რომ იყო პეტრე მეუდაბნოერო ედგა სათავეში, გაწყდა ფაქტობრივად და განადგურდა სულ ყველა ტალღა. სანამ პროფესიონალი მეომრები არ ჩავიდნენ მაინც რაინდები და მათი მსახურეული, ხო, რეალურად მაინც ვერაფერი ვერ ქნეს ჯვაროსნება. ეს იყო თავარი ძალა. ეს სანამ არ მივიდოდა უბრალო ხალხისგან შეკრებილი ეს რაღაცა მასა, ვერაფერს ვერ გააკეთებდა იმაში აღმოსავლეთში თურქ-სელჩუკების ძინააღმდეგ. როცა მე ჩავიდნენ ეს პროფესიონალი ჯარისკაცები, რომლებსაც მართლა ძალიან დიდი ქონება იყო საჭირო იმისთვის, რომ ეს ჯარი მოგემზადებინა, წაგეყვანა იქამდე და გებზოლა იმას და თურქ-სელჩუკებთან, ამხელა ლოგისტიკა ჭირდებოდა მე. მომარაგება, ცხენები და 1000 რამ, ხო, გზად. და მე გავიხსენოთ, თუნდაც ფაქტორი უნდა ვახსენოთ. ისიც მეოთხე ჯვაროსნულ ომში რა მოხდა ამის გამო, ხო? ლოჯისტიკის არ ქონდა ვენეციის ხომალდების გამო ფაქტობრივად საერთოდ სხვა მიმართულება შეიძინა ჯვაროსნულმა ომმა,
როცა ხენა ქონება იყო საჭირო ამის გასახორცილებლად. ანუ ნიკა, ერთი ფაქტიც უნდა ვახსენოთ კიდევ, რომ ჯვაროსნულ ომებში მონაწილე რაინდების უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა თუ არა, ძალიან დიდი უმრავლესობა წმინდა მიწიდან უკამბრუნდება, აი პირველ ჯვაროსნულ ლაშქრობას გულ. კი ბატონო. აქ ამაზე რა გვიყვება ამ ყველაფერზე ერთი მარტივი ფაქტორით იხსნება, რომ წმინდა მიწაზე როდესაც იერუსალიმის სამეფო, ანტიოქიის სამთავრო, ტრიპოლის და ედესის საგრაფოები იქმნებიან, იქ ჩასული ევროპელები ცდილობენ შექმნან ევროპული სახელმწიფოების და სამთავროების ანალოგი პოლიტიკური სტრუქტურები და არ გამოზდით. გამომდინარე იქიდან, რომ იქაურ მიწებს, როდესაც ამ რაინდებს ურიგებენ, ესენი შტოვებენ და ევროპაში ბრუნდებიან. გამომდინარე იქიდან, რომ იქაური მიწები ფეოდალიზმისთვის არ გამოდგება. Ну и სხვა კლიმატური სივრცეა. შესაბამისად, მოდით ახლა ვკითხოთ ცოტა კრიტიკულად განწყობილ მარქსისტულ იდეოლოგიის ქვეშ მყოფ აუდიტორიას, თუ მაგალითად მე აქედან მივდივარ წმინდა მიწაზე იმისთვის, რომ იქ მიწა მივიღო, უკან რაღაცა ბრუნდები. და ზოგადად იქ სამხედრო ფენა შესაბამისად, ფეოდალური სამხედრო ფენა ვერ შეიქმნა და სამხედრო სისტემა და სამხედრო ფუნქცია იქ ჩაიბარეს უკვე რაინდულმა ორდენებმა, რომლებიც შემდეგ შეიქმნა და ისინი საერთოდ სხვა სისტემას დაექვემდებარენ, ყველასთვის ცნობილი მაგალითად ტამპლიერები, ჰოსპიტალიერები და სხვა, შეგვიძლია ვახსენოთ. შესაბამისად, ნახეთ ის არგუმენტაცია, რაც ახლა ყველას ქონდა, რაღაცა ეკონომიკური მოტივების წინ წამოწევა, რელიგიური ფაქტორების ფაქტობრივად უგულვებელყოფა და ასე შემდეგ, კრიტიკას ვერ უძლებს და როგორც კი აი ძალიან მარტივი კონტრკითხვები როგორც კი დაისმება ან კონკრეტული მაგალითები ისტორიიდან და ოდნავ მაინც თუ ჩახედული ხარ იგივე იმ ეპოქის წყაროებში ის პირდაპირ გეტყვის საპირისპიროს და ეს საპირისპიროები ძალიან მარტივები ჩვენ უკვე ჩამოთვალეთ. ახლა ერთი რაღაც აი ძალიან რა გავიზელდეთ, ერთი რაღაც უნდა ვთქვათ, ჯვაროსნული ომების გავლენა საქართველოზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაშრომი დაწერინდა საქართველოს თემაზე, ჯვაროსნების ურთიერთობაზე, მაგალითად ერთ-ერთი პოდკასტი, აი სულ პირველი პოდკასტი მე როდესაც თქვენი სტუმარი ვიყავით, გვიანდელ ჯვაროსნულ ომებზე ჩვენ ჩავწერეთ, მაგრამ მოდით ახლა ჩვენს მსმენელს დავუსვათ ესეთი კითხვა, რომ არა ჯვაროსნული ფაქტორის გააქტიურება მე-11 საუკუნის ბოლოს ახლობელ აღმოსავლეთში და მთელი ისლამური სამყაროს კონცენტრირება მათ წინააღმდეგ, რომ არა ეს, რა ბედი ელოდა ქართულ ქრისტიანულ სახელმწიფოს კავკასიაში, მოდი ესე ვთქვა. ქართული ქრისტიანული სახელმწიფოს აღზევება და გაძლიერება. აი მოდი შევხედოთ ქრონოლოგიურად. იწყება მე-11 საუკუნიდან და მთავრდება დაახლოებით მე-13 საუკუნში. პოესია. ჩვენი აი ყველაზე საყვარელი პერიოდი ისტორიულად, ну, პოლიტიკური და სამხედრო ძლიერება, როცა ახასიათებს ქართულ სახელმწიფოს, ხო? ქრონოლოგიურად ემთხვევა თუ არა ჯვაროსნების ყოფნას მახლობელ აღმოსავლეთში. მოდი აბა ჩვენმა მსმენელმა გასაჭიროს. და რომ არა ჯვაროსნული ომები, ვინან რა შეაჩერებდა თურქ-სელჩუკებს? გნებავთ კავკასიაში და გნებავთ მცირე აზიაში. დადგევადა თუ არა ბიზანტიის აღსასრული გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე დადგა, და თურქები გაცილებით უფრო ადრე შეიჭრებოდნენ თუ არა ევროპაში? მოდი ამაზე პასუხი ჩვენმა მსმენელმა გავცეს, მაგრამ ფაქტი ერთია. საქართველოზე ძალიან დიდი დადებითი გავლენა მოახდინა ჩვენს ისტორიაზე, რაზეც ყველა ისტორიკოსი თანხდება და საწინააღმდეგო აზრი მე მაგალითად არსად არ მომისმენია, ჯვაროსნული ომების დაწყებამ და ზუსტად საქართველოს სამეფოს გაძლიერებას რეგიონში, როდესაც ისლამური სამყაროს რაღაცა თავარი აგრესიის ობიექტი ჩვენ არ ვიყავით და შესაბამისად ჩვენ ამ ყველაფერს ჩვენი პოლიტიკური გაძლიერება მოყვა, სწორედ ჯვაროსნული ეპოქას ემთხვევა ქრონოლოგიურად. და ნუ ამაში ჯვაროსნების რა როლი იყო, ეს ჩვენმა მსმენელმა გასაჭიროს. სულ პირველი წყარო, რომელშიც ჯვაროსნები არიან მოხსენიებული საქართველოში, ხო, მაშინვე აფასებდა ამ მოვლენას ძალიან დადებითად საქართველოს თვალსაზრისით, იმიტომ რომ დავით აღმაშენებლის ისტორიკოსის სიტყვებია, რომ ამას ჯამსამ გამოვიდეს ფრანგნი, აღიერს იერუსალიმი და ანტიოქია და შეწევნითა ღვთისა და მოეშენა ქვეყანა ქართლისა, განძლიერდა დავით და განამრავლა სპანი და აღარა მისცა სულტანსა ხარაჯა და თურქნი ვეღარა დაიზამთრებდეს ქართლსო. აი ამაზე უკეთესი აღსკეთესად ვინ უნდა თქვას, ხო, ვინ უნდა თქვას, ვინც მომსწრე არის თვითონ ამ მოვლენისა, ვისაც ინფორმაცია
ინფორმაცია მოძდის ამ მოვლენის შესახებ და მიხვდა ადამიანი თუ რა შეიძლება გამოიწვია ჯვაროსნულ ლაშქრობას და როგორ შეიძლება და შეესუსტებინა მას თურქებისგან ამ თურქ-სელჩუკებისგან ის რკალი საქართველოს გარშემო და ის კონტროლი რომელიც მანამდე არსებობდა. შესაბამისად ამ მოვლენას მეტწილად დადებითი თვალსაზრისით განვიხილავთ ხოლმე საქართველოს ისტორიის კუთხით თუნდაც, იმიტომ რომ პოლიტიკ ჯერ ისეთი ამ მომენტში რომ არც არ შეეცვალა საქართველოსთვის და საქართველო კვლავ დარჩენილი იყო თურქთა მოხარკედ, პოტენციური მოკავშირე უკვე არსებობს აღმოსავლეთში, რომელიც აუცილებლად გაუჩენს შენს მტერს ამ შემთხვევაში პრობლემებს. ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს საქართველოსთვის, რომელიც ისედაც საკმაოდ მოწყვეტილი იყო ამ პერიოდში ქრისტიანულ სივრცეს, იმიტომ რომ ბიზანტიაც დიდწილად უკვე მცირე აზიის დასავლეთ სანაპიროებზე არის მოქცეული, თურქებს აღებული აქვს ცენტრალური ანატოლია, რომის სასულთნო არის ჩამოყალიბებული, შესაბამისად საქართველო გარკვეულწილად იზოლირებული არის თითქოს ქრისტიანული სამყაროს გარდა ნაკლებად უკვე ამ დროისთვის და ახლა ამ დროს ახალი მეზობელი არა, თუმცა იგივე იმავე რეგიონში შემოიჭრა საქართველოს სამეფოსთვის ხელსაყრელი სიტუაცია შეიქმნა და ღმერთს მადლობა, ღმერთი დაგვეხმარა, რომ ჩვენი ქვეყნის სათავეში მაშინ იყო პოლიტიკოსი, რომელმაც საჭირო ფაქტორები ყველაზე სწორად შეაფასა და საჭირო ნაბიჯები გადადგა. Ну, ჩვენნაირი ქვეყნის ბედი ყოველთვის, ანუ ჩვენ სამწუხაროდ ყოველთვის პაიკები ვიყავით დიდ საჭადრაკო დაფაზე. Да ყოველთვის ბედი, ჩვენი ბედი გამピროვებული იყო იმაზე, რომ ჩვენ გადამოუკიდებლად საჭადრაკო დაფაზე ჩვენთვის ხელსაყრელი პაიკისთვის ხელსაყრელი განლაგება ყოფილიყო და თუ ამას პაიკის განკარგავით აინახავდა, მაშინ ჩვენი ქვეყნის საქმე კარგად მიდიოდა. ანუ პოლიტიკურად ხელსაყრელი სიტუაცია ჩვენთვის მაშინ შეიქმნა და ჩვენ და საბედნიეროდ ხელისუფლების სათავეში, რა ვიცი, ალბათ ერთ-ერთი კი არა, ალბათ ყველაზე დიდი ქართველი პოლიტიკოსი აღმოჩნდა, რომელმაც ეს სწორად შეაფასა. შესაბამისად, მიუხედავად იმ ნეგატიური განწყობებისა, რაც ჯვაროსნების შესახებ არსებობდა ქართულ ლიტერატურაში და რეალურად რო ვთქვათ, მათი არგუმენტაცია ძალიან შორს იდგა რეალობისგან. ეს წარმოდგენები, რაც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, დაწყებული ზურაბ ავალიშვილმა, რასაც მისცა და ზერელეი ყო პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა. ნუ პირდაპირ ხა მორიდების გარეშე, გადაჭარბების გარეშე ვიტყვით. ერიქით, ეს ჩემი აზრით ეს სულაც არ არის უარყოფითი კომენტარი, ანუ ზერელეში გულისხმობ იმას, რომ ამ ისტორიკოსთან მთავარი მოტივაცია არც იყო ჯვაროსნული ომის კვლევა და მისი შინაარსის გაგება, უბრალოდ გავრცელებული ის რაც იყო ჩამოყალიბებული ისტორიოგრაფიული ტრადიცია მიყვებოდნენ პრინციპში ამას. მაგრამ აი რომ არისო საქართველოს ჯვაროსანთა კვლევა და არც დიდი ინტერესი ჯვაროსნულ ლაშქრობებს მიმართ, ანუ კი, რა თქმა უნდა, ტამპლიერები რაღაც აღსასწრებები ყოველთვის ტრიალებდა, მაგრამ სიღრმეში ამ საკითხისა ფაქტობრივად არავინ არ ჩასულა და არავის არ უკვლევია ესე მანამდე. ასე რომ ამასაც მივაწერ პრინციპში იმას, რომ გარკვეულწილად ინფორმაციის ნაკლებობაც იყო რა, რაც განაპირობებდა საბოლოო ჯამში ასეთ ზედაპირულ აღქმას რა მოვლენისა და დღეს იმედია აღარ იქნება უკვე ეს პრობლემა და ნელა ყოველ შემთხვევაში შეიცვლება ეს ნარატივი ძირითადი, რომელიც ამ ჯვაროსნული ლაშქრობების მისამართი დაარსებობს. Ну, აქამდე საბჭოთა ისტორიოგრაფია ქმნიდა ერთადერთ ამინს საქართველოში, საბჭოთა ტენდენციები, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ეს ტენდენცია გაგრძელდა და მის მემკვიდრეობას მოვესწარით ჩვენ. რაღაცები შეიცვალა, სხვა იწერება, მაგრამ ეხლა ტრაგედია ის არის ალბათ, რომ საზოგადოების ფართო ფენებთან ეს ახალი დაწერილი ნაკლებად აღწევს და იგივე 70-იან წლებში შექმნილი ნარატივია, წამყვანი გავრცელებული აზრი საზოგადოების ფართო წრეებში და ნაწილში. Ну, მე პირადად ეხა რა ვიცი, რო თქვა და ჩვენი რამდენიმე კოლეგა სასკოლო ციგნების დონეზე ვცდილობთ ახალი ტენდენციების დანერგვას, რაც მე ალბათ ამ ეტაპზე ყველაზე საშურის მე მგონია, იმიტომ რომ ჩვენს ნაშრომებს სამწუხაროდ ნიკა დიდი აუდიტორია არ აყავს და არ ჩვენ გვაქვს იმის საშუალება დიდი ტირაჟებით ბეჭდოთ რაღაც და ფართო წრეებზე გავიდეთ. აქედან გამომდინარე, რა არის მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანი არის ის, რომ ქართული ისტორიოგრაფია თუ ვერ დაეწევა, ყოველ შემთხვევაში ქართული ისტორიოგრაფია მიხვევს დასავლურ ისტორიოგრაფიაში არსებულ თანამედროვე ტენდენციებს და აღარ იგრძნობოდეს მასში გადამწყვეტი გავლენა სწორედ იმ უკვე მოძველებული და ყალგასული მარქსისტული მიდგომების. ყველა მარქსისტული მიდგომა მოძველებული არ არის, ყველაფერს ერთ ქვაბში ვერ მოხარშავთ, უდიდესი იყო მათი დამსახურება იმ მეცნიერებისას კი, რომლებიც ახლა ჩვენ ვახსენეთ და
რაღაცეები და უწუნეთ, მაგრამ ეხა არც ერთ ჩვენგანს არ აქვს პრეტენზია, რომ მათი ღვაწლი უგულებელყოთ. უბრალოდ ყველაფერი გადასაგდები არ არის, რაც წერებოდა, რა თქმა უნდა, დიდი ნაწილი სათუთია, შესანახია, ის არის წარმოადგენს კიბეს საფეხურს, უბრალოდ ეხა უკვე ახალი თაობის და ახალი თაობების ისტორიკოსების რომ ну товари мизани უნდა იყოს ის რომ განვავითაროთ და ახალი სიმაღლეები დავაშენოთ მას და არ დავიწყოთ წრეზე ტრიალი როგორც რასაც უყურებდი ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში. ზუსტად რავი სასკოლო ციგნებში ახალი ტენდენციების ასახვა ამ შემთხვევაში მე ყველაზე მნიშვნელოვან საქმეთ მიმაჩნია და ვცდილობ აქ რაღაც ჩემი ცირე წვლილი შევიტან. კი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს საქმე, ფიქრობ და შენ წარმატებებს გისურვებ სახელმძღვანელოებზე. მუშაობაში, იმიტომ რომ მე თვითონ რაღაც თავს ვარიდებდი ხომ ყოველთვის ძალიან ცეთი შრომა, ძალიან შრომატევადი ის არის საქმეა და ამავე დროს საქართველოსი სამწუხაროდ შესაბამისი დაფასება არ აქვს და იმედი მაქვს რომ ხო ამხრივ გაუმჯობესდება სიტუაცია და უკეთეს პირობებს შეიქმნება სახელმძღვანელოების ავტორებისთვის რომ შემდგომში უფრო მეტი ადამიანი ჩაერთოს, უფრო ხარისხიც გაიზარდოს და შესაბამისად ზოგადად ნიკა სახელმძღვანელოების ავტორებს კი არა ეხა არ მინდა რომ ჩვენი მსმენელები გადავღალოთ ჩვენი პრობლემებით, მაგრამ რეალურად ჩვენთან ისტორიული მეცნიერება ხობის დონეზეა დასული, იმიტომ რომ ისტორიკოსებს იგივე ხა მე და შენ დოქტორანტები ვართ და გარდა იმის მაგიერო ჩვენ კონცენტრირებული ვიყოთ ჩვენ სადოქტორო ნაშრომებზე, გვიწევს სხვადასხვა ტიპის სამუშაო შესრულება, პროფესიული სამუშაო შესრულება, რაშიც ხელფასი უნდა ავიღოთ და თავისუფალი დრო მიუძღვნათ იმას, რისი კეთებაც გვიყვარს და იმას, რომ აი რაღაცა ნაშრომ პროფესიულად განვითარდეთ ან ნაშრომს მივაქციოთ ყურადღება და ანუ ისტორიკოსებს სამწუხაროდ ის ფუფუნება არ გვაქვს, რომ ჩვენ ყველაფერი ანუ უზრუნველყოფა მივიღოთ მარტო ჩვენი საქმიანობით, შესაბამისად რაღაცა ხობის დონეზეა, რომ თავისუფალ დროს შეგვიძლია წეროთ და ამას ყურადღება მივაქციოთ. და რა ვიცი, იმედი გვაქვს ეს შეიცვლება. დიდი იმედი გვაქვს ამისი. მანამდე კი, რა ვიცი, ჩვენი ცირე წვლილი, ჩვენს პროექტს დიდი წვლილი შეაქვს ამაში, რომ საზოგადოების ფართო ნაწილმა, ყოველ შემთხვევაში მსმენელმა მაინც იგივე თანამედროვე ტენდენციები რა იქნება ბოლო პერიოდში და რა იწერება ის რო ნახოს და არ აღმოჩნდეს ჩაკეტილი იგივე 70-იანი წლების ისტორიულ ხედვებსა და ნარატივში, რომელიც ანუ თანამედროვე ჩვენი საზოგადოების რომელსაც ისტორიაში თავი რაღაც ღრმა კომპეტენტური გონია, მათ ცნობიერებას განაპირობებს და მათ ცოდნას ქმნის. ეს ამავისად ეხა მე მგონი ამ ჩვენი პოდკასტიდან ბევრ საკითხვანაირად შეხედავდა ჩვენი მსმენელი, დაგვეთანხმება თუ არ დაგვეთანხმება თავად გადაწყვეტს, მაგრამ ჩვენი მიზანი იყო ამ ახალი ტენდენციების მიწოდება. ან ლიდერატურას გამოგვივიდა. ხო, ლიტერატურაზეც ასე თუ ისე ვახსენეთ, რა შეიძლება რომ ქართულ ენაზე ყოველ შემთხვევაში ხარიცხიანი ლიტერატურა წავიკითხოთ, ამასთან დაკავშირებით ხოლო იქიდან მე გადავიდეთ და განვავითაროთ კიდე ჩვენი ცოდნა უცხოენოვანი ლიტერატურითაც, რომელიც მითითებულია იქ მრავლად, მაგრამ თუ იმას დაკონკრეტება დაჭირდება, შეუძლია კომენტარებში. კი ბატონო, კომენტარში მოგმართონ და არ დავზარდებით ნამდვილად, რა ინტერესიც ექნებათ, იმის მიხედვით შეგვიძლია ნუ წიგნი ურჩიოთ იმ ენაზე, რომელიც მათთვის იქნება კომფორტული, სამწუხაროდ ქართული შემთხვევაში თითქმის საერთოდ არ გვაქვს არჩევანი, რაც შეეხება ინგლისურ ენებს. ქართულ ენაზე ერთადერთი ბოლო პერიოდში რაც არის გამოცემული ჯვაროსნული ომების ისტორია, რაღაც ისეთი მცირე, მაინც ბრიფ, ანუ ძალიან მოკლე ვერსია, თუმცა ილიაუნის აქვს გზამკვლევი ჯვაროსნული ომებისა, რომელიც ძალიან უბრალოდ ცირე ნაბიჯია და ხო, ძალიან პატარაა რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმდენად ჭირს ქართულ ენაზე არსებული ესეთი ძალიან მწირია ესეთი ლიტერატურა, რომ ესეც კი გარკვეულწილად საინტერესო და მნიშვნელოვან საქმეს მიმაჩნია ხოლმე, უცა რაღაც ცირე გამოცემა მაინც კეთდება ამ თვალსაზრისით, ისევე როგორც ადრე რო იყო, თუ გახსოვს ბიზანტიის ისტორია რო იყო პატარა ციგნი ფრანგი შარდილის ხო, ისიც კი, უცა რომელიც მოძველებული ყო ძალიან, მაგრამ ძალიან მოძველებულია, მაგრამ ნუ მაინც მეტი რო არ არსებობს, ზალავნებულად რაღაცას მეტი ფასი ენიჭება ხოლმე. უკეთ დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ვექა. ძალიან საინტერესო საუბარი იყო. იმედი მაქვს, რომ სმენელისტაც საინტერესო იქნება. Ну, ჯვაროსნული ომების მიმდინარეობას თუ დააინტერესებს ჩვენს მსმენელს, შეუძლია დააკომენტაროს და რაღაცა პირველ ჯვაროსნულ ლაშქრობაზე უკვე დეტალები ვისაც აინტერესებდა. იქ შეიძლება და რაღაც ამ ბპ-ზე შეგვიძლია, მაგრამ მე მგონი
მნიშვნელოვანი. მე მგონი ეს ასეთი ტიპის პოდკასტიც საჭირო იყო, ხო, ჯვაროსნული ომების თემაზე, მოკლედ. მოკლედ, მადლობა კიდევ ერთხელ, სმენერსკი, დავემშვიდობები მომავალ პოდკასტამდე, რომელსაც ვეცდები, რომ ამ პოდკასტიდან მალევე შემოგთავაზოთ. წარმატებებს ისურვებ, ნიკა, და ნახვამდის.